მოგესალმებით, ძვირფასო გამომწერებო, მეგობრებო. დღეს ჩვენ გვაქვს უნიკალური გადაცემა, არა მხოლოდ იმიტომ, რომ ბაზარი არაა გავიდა საზღვრებს გარეთ. დღეს ჩვენ ჩამოვედით ვანკუვერში, კანადაში. არამედ იმიტომ, რომ ჩვენთან სტუმრად არის ლაიოლას უნივერსიტეტის პროფესორი ვალტერ ბლოკი. ავტორი მრავალი ლიბერტარიანული გამოცემისა, მათ შორის წიგნისა დაცვა ვერდასაცავისა, რომელიც ცოტა ხნის წინ ჩვენმა გირჩელმა მეგობრებმა თარგმნეს. მოგესალმებით, ბატონო პროფესორო, კეთილი იყოს თქვენი სტუმრობა ბაზარი არააში. მადლობა, ძალიან მიხარია თქვენთან სტუმრობა. როგორ ხართ? ჩვენ ამერიკიდან ჩამოვედით. მე ნიუიორკიდან, ესენი ფილადელფიიდან. ჩვენ სულ ცოტა ხნის წინ შევიტყვეთ თქვენ შესახებ. მადლობა, რომ გვეწვიეთ. დღეს ჩვენ გვინდა გესაუბროთ თქვენს წიგნზე და ზოგადად თქვენს მაშინდელ რწმენაზე, თქვენს ახალგაზრდობაზე, მაშინდელ ამერიკაზე და შთაგონებაზე, რამ მიგიყვანათ ამ წიგნის დაწერამდე. და დარწმუნებული ვარ, თქვენც გაგიშდებათ თქვენი მხრივ შეკითხვები და მზად ვართ გიპასუხოთ. ძალიან კარგი, კიდევ ერთხელ მოხარული ვარ თქვენთან ყოფნით. მეც ვიტყვი რამეს, კეთილი იყოს თქვენი სტუმრობა ჩვენს პოდკასტში. როგორც უჩამ აღნიშნა, თქვენი ეს წიგნი არის ძირითადი მიზეზი, რის გამოც ჩვენ თქვენს შესახებ გავიგეთ. ჩვენ შედარებით ახლები ვართ ლიბერტარიანულ სამყაროსთვის, სადაც მე ვიტყოდი თქვენ ხართ ერთადერთი გამორჩეული ფიგურა. მე ასე დავიწყებდი თქვენთან საუბარს. მოდით ქრონოლოგიურად რომ მივყვეთ. გითხარით იმ წლების შესახებ, როდესაც ახალგაზრდა ვალტერ ბლოკი მივიდა დასკვნამდე, რომ არსებობენ ეგრეთ წოდებული ვერდასაცავები. და რა იყო ამ წიგნის დაწერის ინსპირაცია. სიამოვნებით, მოგიყვებით. მე ვარ ებრაელი, დავიბადე ბრუკლინში, სადაც იმ დროს ყველა სოციალისტი იყო. სამწუხაროდ უმრავლესობა ებრაელების სოციალისტია. მე სკოლის ასაკში უფრო სპორტი და გოგოები მაინტერესებდა. რომც გეკითხათ ჩემთვის პოლიტიკური შეხედულების შესახებ, გეტყოდით, რომ მე ვარ სოციალისტი. მე და ბერნი სანდერსი ვიყავით ერთი რბოლის გუნდში და მასთან ერთად დავრბოდი 9 მილიან ტრეკებს. არ შემიძლია არ გითხრათ ჩემი ანეკდოტი ბერნი სანდერსზე. ბერნი სანდერსი ბევრ რამეს გაურბის. ის არ გაურბის სოციალიზმს, არ გაურბის არც ყოფილ კრიმინალებს, არც კრიმინალებს ციხეში, მაგრამ ერთადერთი ადამიანი, ვისაც ის გაურბის, ვარ მე. რატომ? იმიტომ, რომ ის იყო ერთადერთი ყველაზე სწრაფი მორბენალი ქალაქში, მე ვიყავი საშუალო დონის და ის ყოველთვის ჩემზე წინ გარბოდა. ეხაც გაქვთ კონტაქტი მასთან, მეგობრობთ? კი, ყოველ 5 წელში ვეხმაურებით ხოლმე ერთმანეთს. თუმცა გათვითცნობიერებული გვაქვს, რომ ჩვენი აზრები განსხვავდება. მე ნიუიორკში ლაიოლა უნივერსიტეტის პროფესორი ვარ. და მას დავემუქრე, თუ ის ოდესმე ჩამოვა ნიუიორკში და მე არ ვუმასპინძლებ, ძალიან მეწყინება და გავუბრაზდები. ისევ ვცდილობთ მის გადმობირებას, თუ დანებდით უკვე.
მე ყველას გადმობირებას ვცდილობ. მე არასდროს არ ვნებდები არავისზე. ჩემი ცოლი და გოგო ორივე სოციალისტია და ჯერ კიდევ არ დავნებები ვარ მაგაც. ჩემი ბიჭი თავისუფალი მეწარმეა, ამიტომ მაგის გადმობირება არ მიწევს. მოკლედ, სკოლის მერე ვსწავლობდი ბრუკლინ კოლეჯში და ჯერ კიდევ სოციალისტი ვიყავი. ერთხელაც კოლეჯში ლექციების წასაკითხად გვეწვია აინ რენდი. ლექციის მერე სადილზე ვცადე მისი გადმობირება სოციალიზმისკენ. ეს ყოველთვის მქონდა, სულ ვიღაცის გადმობირება მინდოდა. მახსოვს მაგიდასთან იჯდნენ ალან გრინსპენი, ლეონარდ პიკოფი და ნათანიელ ბრენდონი. მე მივუბრუნდი მეზობლად მჯდომს და ვეუბნები, რომ სოციალიზმი ერთადერთი სწორი გზა და კაპიტალიზმი არის ბოროტება. მან მაგიდის ბოლოსკენ გამიშვა და ასე მოხდი აინ რენდის და ნათანიელ ბრენდონს შორის. და გამოვთქვი მათთან დებატის სურვილი. მე ალბათ 20 წლის ვიყავი, ბრენდონი 35-ის, აინ რენდი 50-მდე ალბათ. ბრენდონი ძალიან კარგად მოიქცა, თუმცა მან ორი პირობა წამიყენა. უნდა მიმეცა პირობა, რომ მანამ ვიკამათებდით, სანამ არ შევთანხმდებოდით რაღაცაზე. მეორე პირობა, მე უნდა წამეკითხა ორი წიგნი, ატლანტმა მხრები გაშალა, აინ რენდის და ჰენრი ჰაზლიტის ეკონომიკა ერთ გაკვეთილში. მოკლედ დისკუსია გქონდა, ეს ორი წიგნიც წავიკითხე. განსაკუთრებით მომეწონა ატლანტმა მხრები გაშალა, ალბათ საუკეთესო ნოველა, რომელიც ოდესღაც დაწერილა. მას შემდეგ ბრენდონის და აინ რენდის სახლში 4-5 ჯერ მოვხდი მანჰეტენზე და ასე გადამიბირეს. სიმართლე გითხრათ, რენდის ობიექტივიზმის ფილოსოფიის და მეტაფიზიკის მაინც და მაინც ვერ ჩავწვდი, მაგრამ ეკონომიკა ძალიან გამიტაცა. ასე გავხდი რენდის მიმდევარი. მაგრამ იყო ერთი რამ, რაც ძალიან მაწუხებდა და არ მომწონდა. თუ მას ლექციაზე მისთვის სასურველ შეკითხვას დაუსვამდი, კი პასუხებდა. თუმცა თუ მეუთითებდი ორ სხვადასხვა გვერდზე დაწერილ კონტრადიქტულ ტექსტებზე, ის არათუ გიპასუხებდა, მეტიც უბრალოდ გაგაგდებდა ლექციიდან. თუმცა პირად საუბრებში ის ყოველთვის აგიხსნიდა, სცენაზე კი სულ სხვა ადამიანი იყო. ბევრჯერ დამინებებია თავი ამ მიზეზით მის ლექციებზე დასწრებაზე და 6 თვეში ისევ ბრუნდებოდი ხოლმე. ჩემი სპეციალობა ფილოსოფია იყო ბრუკლინ კოლეჯში და მაგ დროს მასწავლიდა ჯონ ჰასპერსი, რომელიც შემდგომში პრეზიდენტობის კანდიდატიც იყო ლიბერტარიანული პარტიიდან 1972-ში. I was majoring in philosophy at Brooklyn College, and Hospers was one of my teachers. He was the first guy who ran. ამ ეტაპზე მე არ ვიყავი ბოლომდე დარწმუნებული თუ რაჯობდა თავისუფალი ბაზრის პოპულარიზაციისთვის, ეკონომიკა თუ ფილოსოფია. ამიტომაც შევედი 2 მაგისტრის პროგრამაში, ბრუკლინ კოლეჯის ფილოსოფიურზე და სიტი კოლეჯში ეკონომიკის განხრით. საბოლოოდ დავრწმუნდი, რომ ეკონომიკა არის უკეთესი საშუალება თავისუფალი ბაზრის პოპულარიზაციისთვის. მას შემდეგ მოვხდი კოლუმბიის უნივერსიტეტში, სადაც გავიცანი ლარი მოსი, რომელმაც მითხრა, შენ უნდა შეხვდე მარი როსბარტს. ის ანარქისტია. მე ვთხარი, მე არ მჭირდება ანარქისტები, ისინი გიჟები არიან. მე ვიყავი აინ რენდის მიმდევარი, რომელსაც ჯეროდა მცირე მთავრობის. ამიტომაც არ მინდოდა როსბარტთან შეხვედრა. თუმცა ლარიმ და მისმა რუმეითმა დამაძალეს და მაინც შემახვედრეს მარის, რომელმაც მე ანარქისტად მაქცია აწუჩი. მან ეს ძალიან ეშმაკურად გააკეთა.
მან გამოიყენა ჰენრი ჰაზლეტი ჩემს წინააღმდეგ, რომელიც მის წიგნში ეკონომიკა ერთ გაკვეთილში ასაბუთებს, რომ ჩვენ არ გვჭირდება სახელმწიფოს ხელში გზები, პოსტა, რესტორნები და კერძო სექტორში ისინი უკეთესად მოგვემსახურებიან. როსბარდმა კითხა, რატომ გონია, რომ იგივე პრინციპი არ იმუშავებს არმიის, სასამართლოს და პოლიციის შემთხვევაში? ხოლო დამსამს აღიარებდა აინ რენდი ლეგიტიმურად სახელმწიფოს ხელში. უცებ ჩემ ტვილში რაღაც ნათურამ გაანათა და ასე გავხდი ანარქო-კაპიტალისტი და როსბარდის მეგობარი. მისი სტუდენტი მე არასდროს ყოფილ ვარ, მაგრამ ის გახდა ჩემი მენტორი და მე ვარ ის ერთადერთი, ვინც ოდესმე მარის თანაავტორი ყოფილა რომელიმე ნაშრომში და ამით ძალიან ვამაყობ. ერთხელ მისი ჩანაცვლებაც კი მომიწია ლექციებზე. ჩვენ საერთოც ბევრი გვაქვს. ჩვენ ებრაელები ვართ, ორივე მივქორწინეთ ჩვენზე მაღალ არაებრაელ გოგოებზე, ორივემ კოლუმბიის უნივერსიტეტი დავიცავით მაგისტრის ხარისხი, ორივე დაბლები და მსუქნები ვართ. ის არის ჩემი მთავარი ინფლუენსერი, თუმცა მე მას ყველაფერში არ ვეთანხმები. მოკლედ ეს იყო ისტორია თუ როგორ მოვედი ამ აზროვნებამდე. რაც შეეხება ჩემ წიგნს, დაცვა ვერდასაცავისა, მიზეზი ამ წიგნის დაწერის დაიწყო იქიდან, რომ მაშინ მე ვმუშაობდი ჩემს სადოქტორო დისერტაციაზე კოლუმბიის უნივერსიტეტში, სადაც ჩემი მენტორი იყო ნობელის პრემიის ლაურეატი გარი ბეკერი. მთელი ეს დისერტაციის 2-3 წლიანი პროცესი იყო ძირითადად მათემატიკა და სტატისტიკა, რაც ძალიან მოსაწყენი იყო. ამიტომ ვცდილობდი ერთი დღე მაინც ვქონოდა თავისუფალი და ეს თავისუფალი დღეები უფრო საინტერესოდ გამეტარებინა. ერთ ჩვენიერ დღესაც დავწერე ესეი თუ რატომ უნდა გავაკეთოთ ნარკოტიკების ლეგალიზაცია. ამას მოყვა შემდეგი ესეი თუ რატომ არ უნდა ისჯებოდეს ცილისწამება. შემდეგი იყო ულიცენზიო ტაქსის ბრძოლების დაცვა და სანამ ჩემი დისერტაცია დასრულდა, ამ თავისუფალი დღეებისგან დამიგროვდა 35 ესეი. ასე დაიბადა წიგნი დაცვა ვერდასაცავისა პირველი. ეს იყო 1976-ში. 20 წლის მერე დავწერე მეორე და 15 წლის მერე მესამე. ამჟამად მუშაობ მეოთხეზე. ძალიან დიდია ვერდასაცავების სია, ამიტომ არც ერთი პროფესია არც ერთ ამ წიგნში არ მეორდება. There are a lot of people that need defense. Yeah, okay, that was great. But when you mention like თქვენ თქვით, რომ ახალგაზრდობაში სოციალისტი იყავით. ჩვენ ამ პოდკასტს ვაკეთებთ ქართველებისთვის. საქართველოს საბჭოთა წარსულის ქვეყანაა და ასე თუ ისე ჩვენ ვიცით რა იყო სოციალიზმი. მაგრამ თქვენ მაშინ რას ფიქრობდით? რა იყო თქვენთვის სოციალიზმი? თქვენ მართლა გეგონათ, რომ საბჭოთა კავშირი ჯობდა ამერიკას? რატომ ფიქრობდით, რომ სოციალიზმი კარგი იყო? არც არაფერს ვფიქრობდი, უბრალოდ ვიყავი ეკონომიკურად გაუნათლებელი. ყველა ჩემს ირგვლივ სოციალისტი იყო. ყველას უნდოდა, რომ სახელმწიფო მეტად დახმარებოდა ღარიბებს. კაპიტალიზმი არის ძუნწი. კაპიტალიზმი იწვევს შიმშილობას და ასე შემდეგ. და ხალხს ეგონა, რომ საბჭოთა კავშირში უკეთესად ცხოვრობდნენ? არა, მასე არც მიფიქრია არასდროს, უფრო პრიმიტიულად. უბრალოდ სოციალიზმი იყო კარგი და კაპიტალიზმი ცუდი. ყველას უნდოდა თანასწორობა, კარგად ცხოვრობა. ამერიკა არც ყოფილა კაპიტალისტური, რომ დაფიქრდე. უფრო შერეული ეკონომიკა იყო, ასე ვიტყოდ. ეხა უფრო დეტალებში ვღრმავდებით, რა არის სოციალიზმი და რა არის კაპიტალიზმი. სკოლაში, როგორც უკვე გითხარით, მხოლოდ გოგოები და სპორტი მაინტერესებდა და სოციალიზმი უბრალოდ მივიღე მხოლოდ იმიტომ, რომ ყველასთვის, ჩემს ირგვლივ ის მისაღები იყო. ანუ კარგად ჟღერდა, ხო?
კი, თანაბრად, განაწილება, თანასწორობა, ეს ლამაზი სიტყვები უბრალოდ კარგად ჟღერდა. მარქსი და ენგელსი იცოდით მაშინ? არა, არც არავინ ვიცოდი. უბრალოდ ვიცოდი, რომ სოციალიზმი არის კარგი. ხო, სოციალისტები მასე არიან, არც არაფერი იციან და რო წაიკითხავენ, მერე ყველაფერი ნათელი ხდება. კი, არის ესეთი ხუმრობა, თუ ახალგაზრდა 20 წლის კაცი არა სოციალისტი, მას არ აქვს გული. თუ ის სოციალისტია 50 წლის ასაკში, მას არ აქვს ტვინი. მოკლედ, ჩემი სოციალიზმზე ხარდაჭერა სრულიად უსაფუძვლო იყო. უბრალოდ კარგად ჟღერდა, რომ ყველასთან უნდა გაგეყო ყველაფერი. მეორე მხრივ, აქეთ მხარეს სიტყვები კონკურენცია, სიძუნწე, ექსპლუატაცია, ეს ყველაფერი ერთი შეხედვით ცუდად ჟღერდა და ასოცირდებოდა კაპიტალიზმთან. შემდეგში უკვე, რადგან მარი როსბარდი ჩემი მენტორი იყო და მისი მენტორი იყო ლუდვიგ ვან მისესი. ბევრი მისი ნაშრომების წაკითხვაც მომიწია და ჩემი შეხედულებები უკვე რადიკალურად შეიცვალა. უფრო საფუძვლიანი გახდა ვიდრე მანამდე. დრო შენს მხარეს ყოფილა, რაც რო გადიოდა ხალხი უფრო გებულობდა, რომ კაპიტალიზმი საზოგადოებისთვის ნაყოფიერია და ნორმალური. ოკეი, მე მაქვს ესეთი შეკითხვა. როგორ აუხსნიდით მოკლედ სოციალიზმში, საბჭოთა კავშირში ნაცხოვრებ ხალხს, უბრალო სიტყვებით. რა არის ლიბერტარიანიზმი? პირველ რიგში, მათ მიუთითებდი სოციალიზმის მანკიერებისკენ, რომ გადმოვიბირო კაპიტალიზმისკენ. ერთ-ერთი ყველაზე დიდი მანკიერება სოციალიზმის არის ფასების არარსებობა. მიზეს რომ დავესესხოთ, ის ამბობდა, რომ თუ დავუშვეთ, რომ მთელი მსოფლიო სოციალიზმშია, მაშინ არ იარსებებდა ფასები, რადგან სოციალიზმში გეგმიური ეკონომიკის მიერ დაწესებული ფასებით ვერ გაიგებდი საქონლის რეალურ ფასს. მაგალითისთვის, პლატინიუმი უკეთესია ლიანდაგისთვის, ვიდრე რკინა. დასავლეთში ჩვენ ვიცით, რომ პლატინიუმი ბევრად ძვირფასია, ვიდრე რკინა და მას ვერ გავფლანგავთ ლიანდაგის საკეთებლად. მაგრამ სოციალიზმის პირობებში ძალიან ძნელი იქნებოდა დაგვედგინა პლატინიუმის რეალური ფასი. ამიტომ შესაძლებელი გახდებოდა, რომ ლიანდაგი გაეკეთებინათ პლატინიუმით. იმიტომ რომ ფასი რეალური ვერ ეცოდინებოდათ. Make artificial prices, but how could they get it right? It would be very, very difficult for them. მეორე პრობლემა არის საპროცენტო განაკვეთი. დავუშვათ, ვაშენებთ გზას ფილადელფიიდან ნიუიორკამდე და შუაში არის მთა. ანუ ორი ვარიანტი გვაქვს. ერთი შემოვლითი გზა, რის შედეგადაც შორიგზით მოგვიწევს სიარული. მეორე გზა შეგვიძლია გვირაბი ავაშენოთ მთაში, რომელიც ძალიან ძვირი დაგვიждდება. თუმცა მომავალში არ მოგვიწევს შორიგზით სიარული, შემდეგი 300 წელი. ანუ როგორ გავიგოთ, რომელი ჯობია? პასუხი არის გააჩნია საპროცენტო განაკვეთს. ის გვიჩვენებს მომავალში მისაღების შემოსავლის ამჟამინდელ ფასს, რაც ნიშნავს იმას, რომ როგორ გინდა შეადაროთ თანხა, რომელიც უნდა დავხარჯოთ ეხა გვირაბის ასაშენებლად, იმას თუ რა თანხის ეკონომიას გავაკეთებთ, შემდეგი 300 წელი 5 საათით მეტი დრო რო დავხარჯოთ გზაში ყოველდღე. თანხა, რომელიც უნდა მიიღო 100 წელში, იგივე ვერ იქნება, რაც ეხა. სულ რო თავიდან დავანებოთ დაკარგვის ან ინფლაციის რისკს. რაგირჩევნია გქონდეს 1 დოლარი ეხლა, თუ მომავალ წელს, რა თქმა უნდა ეხა, იმიტომ რომ დადებ ბანკში და მომავალ წელს მეტი გექნება. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ერთ წელში რომ
პირდებოდე დოლარს მის ფასში რამდენად მის ფასში გადაიხდი დამოკიდებულია საპროცენტო განაკვეთზე. იგივეა გვირაბზეც, სადაც გვაქვს დროის განზომილების პრობლემა. და სოციალიზმმა არ იცის გამოსავალი, იმიტომ რომ მათ არ იციან საპროცენტო განაკვეთი. So a dollar receivable in a year from now is not the same as a dollar receivable now. Well, here we have the problem of time dimension. You build the tunnel, it costs a lot of money now. ამიტომაც ამბობს მიზესი, რომ სოციალიზმში ვერ გვექნება რაციონალური ეკონომიკა. კიდევ ბევრი პრაქტიკული მაგალითის მოყვანა შეიძლება. So this is a big problem, and the Soviets or the socialists have no way of solving this because they don't know what the proper interest rate is. So they can't compare money now versus money later. So these are the problems that are just intractable. And what Mises says is that under socialism you would have no rational economy. So there would be much poorer. And then we have also მაგალითად აღმოსავლეთ და დასავლეთ გერმანია, რომელთაც ჰქონდათ ერთი კულტურა, ისტორია, ენა, მაგრამ გაქცევას მხოლოდ აღმოსავლეთიდან ცდილობდნენ დასავლეთისკენ. იგივე შეგვიძლია ვთქვათ ჩრდილოეთ და სამხრეთ კორეაზეც. თუ ხალხი გარბის ერთი ქვეყნიდან მეორეში, ეგ უკვე მაჩვენებელია, რომელი სისტემა ჯობია. არავინ არ ცდილობდა აღმოსავლეთ გერმანიაში გაქცევას დასავლეთიდან. მოკლედ დასკვნა აქედან, რომ სოციალიზმი წამგებიანი სისტემაა. Losing money, like losing decisions. Mostly, you can sometimes make. ისინი იპარავდნენ ფასებს და საპროცენტო განაკვეთს დასავლეთიდან. მთელი სისტემა იყო ეკონომიკურად ირაციონალური. მაგრამ როგორ გაძლო 70 წელი, როგორ და ამერიკიდან გებულობდნენ, რომ პლატინიუმი უფრო ძვირიღირდა ვიდრე რკინა და საპროცენტო განაკვეთსაც აქედან გებულობდნენ. მთელი მსოფლიო სოციალისტური რომ ყოფილიყო, ხომ ვერ გაიგებდნენ ფასებს. როდესაც ფასები კონტროლდება, ყოველთვის იქნება პროდუქტების დეფიციტი ან ზედმეტობა. No history where they could get prices from the history before the socialism started. Whole world is socialist. Then what to do? They don't have intelligence services somewhere to steal the information. They would have to guess. As Mises says, it would be irrational economically speaking. So that is the main objection to socialism. And whenever there's price control, there's always either a shortage or a surplus. სამწუხაროდ აგერ კანადაშიც და ამერიკაშიც გვაქვს ბინის ქირის კონტროლი და მინიმალური ხელფასის კანონი. მიზეს გარკვევით ამბობდა ამაზე, რომ ძნელია გქონდეს შერეული ეკონომიკა. როგორც კი ჩაერევი ეკონომიკაში, ეს იწვევს პრობლემას და პრობლემა იწვევს კიდევ ჩარევის საჭიროებას, რაც თავისთავად იწვევს ახალ პრობლემას და კიდევ ჩარევას და ასე თუ გააგრძელებ, გადადიხარ სოციალიზმში. მაგალითად, ბინის ქირის ფასის კონტროლმა გამოიწვია სახლების დეფიციტი, ამიტომ მოიგონეს სუბსიდირება. ამან კი გამოიწვია ცუდი სიმპტომები. არავის არ უნდა მუშაობა, როცა შეიძლება სახელმწიფომ გადაგიხადოს ქირა. იგივე მინიმალური ხელფასის კანონზეც, რაც პირდაპირ იწვევს უმუშევრობას. უმუშევრობის პრობლემის მოსაგვარებლად სახელმწიფოს ჩარევა დახმარებით კიდევ ახალ პრობლემებს აჩენს და ასე შემდეგ ეშვები სოციალიზმში. Then the government says, "Oh, we have unemployment. We have to fix that." And then they have maybe a welfare for the poor. But you give welfare for the poor, and that creates other problems, and they have to keep fixing those problems. So going deep and deep. Deeper and deeper into more. მოკლედ, ნებისმიერი ჩავრევა მთავრობისგან იწვევს ახალ პრობლემებს და აჩენს
ახალ ვერდასაცავებს. more undefendables. That's why in your book you called this ამ book წიგნს is თქვენ სხვა სიტყვებით უწოდეთ თავისუფალი ბაზრის დაცვა. So I say thank God for the government. ზუსტად ეგრეა. მადლობა მათ, მადლობა მთავრობას, მათი ჩარევა რომ არა, არც არაფერი მექნებოდა დასაწერი. ეს რა თქმა უნდა ხუმრობით. when Soviet collapsed and პირველი სიტყვები, რაც ჩვენ გვესმოდა 15 წლის ბავშვებს SRK-ს დაშლის შემდეგ, იყო საბაზრო ეკონომიკა, თავისუფალი ბაზარი და ასე შემდეგ. ჩვენ გვეგონა რომ ბაზარი მართლაც თავისუფალი იყო აქ, თუმცა ამ წიგნიდან გამოჩნდა რომ თლად თავისუფალი არ ყოფილა 45 წლის წინ, როცა ეს წიგნი დაწერეთ, რადგან თქვენგან დაცვა სჭირდებოდა თავისუფალ ბაზარს. then this book tells us that 45 years ago it wasn't that free because it needed defense from you. Defense of marketplace you called it. გეთანხმები, ამერიკა არ არის ისეთ თავისუფალი, როგორიც ჩვენ გვინდა. One of my books, ფრეიზერ ინსტიტუტში ყოფნის დროს 1976-ში მე დავწერე წიგნი, რომელიც ადარებდა ეკონომიკის თავისუფლების ხარისხს მსოფლიოს 150 ქვეყანაში და ამერიკა იყო მეოთხე ჰონგ-კონგის, სინგაპურის და შვეიცარიის მერე. დღესდღეობით სამწუხაროდ ამერიკა ტოპ 10-შიც კი არ არის. ნელ-ნელა მთელი ეს წლები ამერიკა ხდებოდა ნაკლებად თავისუფალი. 2 and 3, then the US and Canada and a few other countries. And we had maybe 150 countries that we were comparing. Nowadays, unfortunately, the US is not even in the top 10 in terms of economic freedom. The US has become less and less free რატომ? as time went on. იმიტომ რაც წეღან ახსენა მის ესმა რაც თქვა. Well, that's one reason. This is an interesting კი, historical ეგ ერთ-ერთი მიზეზია. სხვათა შორის ეგ ისტორიული შეკითხვა, რატომ იცვლებოდა ამერიკა უფრო სოციალიზმისკენ. So why was the US uniquely ჩემი ვარაუდი ასეთია. becoming a socialist? And ჩინეთს ჰქონდა კულტურული რევოლუცია. მათ მილიონობით ადამიანი შიმშილით დახოცეს. ჩვენც ამერიკაში ეხა გვაქვს კულტურული რევოლუცია. რისი გამოვლინებაცა ეს ვოუქიზმი. შენ არ შეგიძლია თქვა შავკანიანი, უნდა თქვა ფერადკანიანი. თუ იტყვი შავკანიანს, რასისტი გამოდიხარ. people of color. ორიენტალს უნდა დაუძახო აზიელი. Colored people ჩვენ გვაქვს ეგრეთ წოდებული trigger warnings, ანუ trigger გაფრთხილებები. trigger warnings. კულტურული ეპროპრიაციები, მაგალითად, თუ ფერადკანიანი უსმენს მოცარტს, ის არის კულტურული ეპროპრიატორი. თუ ორიენტალს ახურავს მექსიკური ქუდი, Oriental, where's the ნუ Mexican მოკლედ hat? სიგიჟეა რა. This is just crazy. მოკლედ We ჩვენ are now ცხოვრობთ having a cultural revolution. კულტურული რევოლუციის ეპოქაში. Everybody is being I have killed. to ask Sorry. აგრეთვე მიმართვის ფორმებიც how do you გამოგჩათ. კი, მე უნდა კითხო ნებართვა თუ რომელი ნაცვალსახელით შემიძლია მოგმართოთ. უკვე ვერც დაითვლი იმდენი გენდერია. ჯორდან პეტერსონი ტორონტოს უნივერსიტეტიდან წამოვიდა, იმიტომ რომ მას არ შეეძლო თეთრი მამაკაცი სტუდენტის აყვანა უაზრო ეგრეთ წოდებული ანტიდისკრიმინაციული წესების გამო. ამ ვოუქიზმმა მოსპო აკადემიური თავისუფლება. ესეთი ცნობილი кейსი უნდა გითხრათ. ამერიკა კანადის ერთობლივ ანთროპოლოგიურ მკვლევარებს ჰქონდათ განხილვა და პანელს უნდა ემსჯელა ანთროპოლოგიაზე ქალის და კაცის პერსპექტივიდან. თუმცა დისკუსია ვერც გამოვიდა, იმიტომ რომ შენ ვერ განასხვავებ ქალს და მამაკაცს. უკვე ორი სქესის მაგივრად 57 თუ რამდენია უკვე დავკარგეთ თვლა. Can't distinguish between male and female anymore. There aren't two genders. ეს ძალიან ცუდია და შენ სწორად აღნიშნე. ამერიკა არა უკვე ისეთი თავისუფალი, როგორიც ჩვენ გვინდა იყოს. This is just a horrible situation with the US, and you're quite right. The US is not as free as some of us would like it to be, and it's not even as free as it once was relative to other ნუ countries. საბჭოთა კავშირთან შედარებით თავისუფალი იყო. Soviet Union it is. Yeah.
რაღაც საკითხებში შეიძლება საბჭოთა კავშირი უფრო თავისუფალი იყო ვიდრე ამერიკა. almost as free or maybe Განაირად. freer than the United States. გონია არ უნდა მეთქვა. Well, maybe I should არა, have მართლა said that. მაინტერესებს იქნებ, მე ვერ დავინახე რაც თქვენ Something დაინახე. I didn't see. Well, the way we calculated freedom. თავისუფლების ხარისხს ჩვენ ბზომავდით 4 კრიტერიუმით. Another was გადასახადები, თავისუფალი ვაჭრობა და ტარიფები, monetary policy. მონეტარული პოლიტიკა If you compare და the Soviet სოციალური Union, უზრუნველყოფა. they were a lot closer than they once were. ამ კრიტერიუმებით რომ შევადაროთ, პოსტსაბჭოთა ქვეყნები და ამერიკა უფრო ახლოს არიან ეხა საშუალო ეკონომიკური თავისუფლების ხარისხში, ვიდრე მაშინ იყვნენ, როცა ამერიკა მეოთხეზე იყო. ჩვენ არც კი განვიხილავდით საბჭოთა კავშირს. Well, in Russia Yeah, or yeah, which, yeah. Georgia, Lithuania, all those countries, the average economic freedom is much closer to the U.S. than it once was. Oh, now I understand what you mean. Yeah. Now I understand. Yeah. Well, because even though გასაგებია, თუმცა ჯერ კიდევ ბევრი გვაკლია და ბევრია შესაძლებელი იმ ჟანგიანი სისტემიდან. ამიტომაც ვხედავთ აქ. changing, that's why we're sitting here. Yeah, That's why we having this war. yeah, Russia and all the other countries. რუსეთი და are ყველა becoming freer and პოსტსოციალისტური freer. ქვეყნები უფრო თავისუფლები ხდებიან, I don't ვიდრე say they're იყვნენ. equal, but თუმცა მე არ ვამბობ, რომ ამერიკა და პოსტსაბჭოთა ქვეყნები ერთნაირია, მაგრამ უფრო უახლოვდებიან ერთმანეთს. ეს ფაქტია. wanted to ask you like about მე მინდა გკითხოთ კვოტებზე. საქართველოშიც შეაღწია ამ სიმახინჯებ. რას ფიქრობთ, რა ლოგიკა დგას ამის უკან? და ვინ არის ეს ხალხი, ვინც ამას ითხოვს? რა ამოძრავებთ მათ? საქართველოშიც კი მიიღეს კანონი, რომ ყოველი მეოთხე საარჩევნო სიაში უნდა იყოს ქალი. რა ლოგიკა დგას ამის უკან და ვინ არის ეს ხალხი, ვინც ამის პროპაგანდას ეწევა? Even though, like, maybe you don't. Maybe you have 10 women. Yeah, but force and so If we qualify for it, like how fair it can be, like რამდენად სამართლიანია ეს? what is the logic of this? და რა ლოგიკა დგას ამის უკან? And who are these people, like everybody like putting on this position? well, the argument არგუმენტი is, ასეთი აქვთ. women ქალი აკეთებს 75 ცენტს, როცა კაცი აკეთებს $1. ან შავკანიანი აკეთებს 70 ცენტს, როცა თეთრკანიანი $1. cents for every dollar. და ამ სხვაობების მიზეზად ასახელებენ დისკრიმინაციას The pay gap და აჯერებენ ხალხს, რომ ჩვენ არ გვიყვარს ქალები, არ გვიყვარს შავკანიანები, არ გვიყვარს ჰომოსექსუალები. gays. ტექნიკურად დისკრიმინაციას ეძახიან იმას, რომ ამ კატეგორიებზე მოთხოვნის მრუდის გადაკვეთა ხელფასის მრუდთან ხდება შედარებით დაბალი ხელფასის ნიშნულზე. Therefore, it hits the supply curve at a lower wage, and that's why სამკაცს დავასახელებ, ვისაც ყველაზე მეტი გაუკეთებია ამ თემასთან დაკავშირებით, ვიდრე სხვებს. now there are 3 people გარი ბეკერი, ჩემი სადისერტაციო ხელმძღვანელი, wrong than any other 3 people. ვალტერ ვილიამსი და ტომას სოლი, სხვათა შორის ეს ორივე შავკანიანი. Economist, Walter ამათი შრომები ამბობენ, რომ ეს ყველაფერი არის ირონიული თეორია. დაუშვათ, რომ კაც და ქალს აქვს ერთნაირი პროდუქტიულობა. erroneous theory, რას გულისხმობთ პროდუქტიულობაში? erroneous picture. თუ ქალს აიყვან სამუშაოზე, შენი შემოსავლები იზრდება საათში $20. And იგივენაირად გაიზრდება ჩემი შემოსავალი თუ მამაკაცს აიყვან. your მაგრამ receipts თქვათ, go ქალს up უნდა by გადაუხადოთ $20. $15. Every hour the woman is on the shop floor, your receipts are $20 more than without her. And a man has the same productivity, $20. Every second you're on the shop floor, I'm your employer, I'm richer by $20. But I only have to pay the woman $15. მაშინ მეტი მოგება დაგრჩება. Profit off of her. You, I make no profit, and in equilibrium, კი, მეტი მოგება there is no დამრჩება. such thing as profit.
ეკვილიბრიუმში საბაზრო ეკონომიკა აწვება მოგებას და ვიღაცა ქალს გადაუხდის 16 დოლარს, სხვა ვიღაცა 17-ს და ასე შემდეგ. საბოლოოდ გათანაბრდება მამაკაცის ხელფასთან. მაგრამ რეალობაში რატომ არ არის ასე? ზუსტად იმიტომ, რომ მათი პროდუქტიულობა არაერთნაირი. საშუალო მამაკაცი უფრო შრომისუნარიანია ვიდრე ქალი. 100-200 წლის წინათ ადვილი იყო ამის დანახვა. უბრალოდ იმიტომ, რომ მამაკაცი უფრო ძლიერია ვიდრე ქალი. ვოუქებიც კი დაგეთანხმებიან ამაში. თუმცა მათ ეს არ მოსწონთ. მათ არ მოსწონთ, რომ ქალ ფეხბურთელთა გუნდი ამერიკაში ნაკლებ ფულს აკეთებს ვიდრე კაცების. NBA-ში კაცების თამაშს 12,000 ესწრება. WNBA-ში შეიძლება 120 ესწრებოდეს. რა თქმა უნდა, კაცების პროდუქტიულობა უფრო მაღალია ვიდრე ქალების, შედეგით თუ ვიმსჯელებთ. 100 წლის უკან უფრო ადვილი იყო ამის დანახვა. იმიტომ რომ ხის მოსაჭრელად მაშინ ხელის ყერხი იყო საჭირო. ან გვირაბს ბარით და ნიჩაბით ვთხრიდით. ეხლა ეს ყველაფერი შეიძლება ერთი ღილაკის დაჭერით გააკეთოს ქალმაც და კაცმაც ერთნაირად. The way we dig a tunnel is with a pick and shovel. Now the way we cut down a tree is you press a button and the electronic buzz. So a woman can do that just as well as a man. And now how do we dig a hole in the ground for a foundation for a building? Not with picks and shovels, with a steam shovel. And women can do that just as well as men. So that was easy. That men were more productive then. Why are they more productive now? The main reason მაშინ და არის სხვა მიზეზი, რატომაც დღესაც მამაკაცები უფრო პროდუქტიულები არიან. თავარი მიზეზი თუ რატომაც არის კაცი უფრო პროდუქტიული, ეს არის ეგრეთ წოდებული ქორწინების ასიმეტრიული ჰიპოთეზა. ქალი უფრო უვლის ბავშვებს, ალაგებს, სახლს, დადის საყიდლად, აუთოვებს, რეცხავს და ასეთი საქმეების 95%-ს ქალი აკეთებს. დროის განაწილების ილუსტრაციისთვის მე ხშირად ვიყენებ მსოფლიოში საუკეთესო მევიოლინეს იო მას და ყველაზე სწრაფი კაცის ჰუსეინ ბოლტის მაგალითს. როგორი ვიოლინოს დამკვირველია ჰუსეინ ბოლტი? ვერ შეადარებ. ძალიან ცუდი. ის მთელ თავის დროს ვარჯიში ხარჯავს და მხოლოდ 9 საათს უთმობს ვიოლინოს. მეორეს მხრივ, რამდენ ხანში გაირბენს 100 yards იო-იო-მა? მას უფრო ბევრად მეტი დრო დაჭირდება ვიდრე ჰუსეინ ბოლტს. ანუ რაღაცაზე სპეციალიზაცია ხდება სხვა რაღაცეების ხარჯზე. ანუ თუ ქალი სპეციალიზდება საჭმლების კეთებაში, წმენდაში და ბავშვის მოვლაში, გამოვა რომ ნაკლები შანსია გამოვიდნენ ქიმიკოსები, პროგრამისტები, მევიოლინე თუნდაც. ამას ხომ მარტივი ჭეშმარიტებაა და არ უნდა დიდი მიხვედრა. ამის დასტურია ის, რომ დაქორწინებულებში ან ოდესმე დაქორწინებულებში პროდუქტიულობის სხვაობა ძალიან დიდია. როცა დაუქორწინებლებში საერთოდ არაა სხვაობა, არანაირი სხვაობა. ქორწინება ზრდის ქალსა და კაცს შორის პროდუქტიულობაში განსხვავებას. მათ შორის არანაირი განსხვავება არაა. იმიტომ რომ ბავშვის მოვლა დიდი პასუხისმგებლობაა. კი, ჩემი ბიჭი რომ დაიბადა, ჩემი ცოლი გამოსაცვლელად არ მიშვებდა, იმიტომ რომ შეიძლება რამე დამეზიანებინა ბავშვისთვის. ჩვენ უბრალოდ საუბრობთ საშუალოდ რაც ხდება. საშუალოდ უფრო მეტი ქალი ხარჯავს მე დროს ბავშვებთან, თორემ გამონაკლისებიც არსებობენ. შეიძლება კარატისტმა ქალმა 4 გვცემოს აქ, მაგრამ ეს უბრალოდ გამონაკლისია და ადასტურებს წესს. ეს ყველა მიცის, მაგრამ ხმამაღლა ამის თქმის უფლება არ აგვაქვს. სექსიზმიაო გეტყვიან.
მე ვიტყოდი ეს ბუნებრივია და რაც ბუნებრივია ის როგორ შეიძლება იყოს სექსიზმი? Yeah. გეთანხმები? უბრალოდ ჭეშმარიტება და საღი აზრი უკვე არ ითვლება კარგტონად ამ კულტურული რევოლუციის პირობებში. ამიტომაც სჭირდებათ კვოტები, რომ ისინი ფიქრობენ, რომ ქალებს უსამართლოდ ექცევიან. Let me draw this for you. I don't know if you can მოდი ამ მრუდით ვიმსჯელოთ. draw this. So here is good. Here is bad. შევეცდები კარგი ილუსტრაცია დაგანახოთ. აქ არის კარგი, ცუდი და სიხშირე. And here we have two. აქ გვაქვს ორი მრუდი, ქალის და კაცის, რომელსაც ჩვენ უწოდებთ შესაძლებლობების მრუდს. Here is the female, and here is the male. And what we're talking about is terms of ability. And men are God or nature's crapshoot. There are some very, very good men over here. These men are very, very good. These are the ones კაცი that არის win the ღმერთის Nobel თუ Prize ბუნების in, შექმნილი. I don't know, physics or მრუდი გვიჩვენებს, რომ men. So if you look at Nobel ნობელის Prizes, პრემიის ლაურეატებში კაცები ბევრად მეტნი არიან. it's virtually all men. მაგრამ ისინი აგრეთვე მეტნი არიან უსახკაროებში, Good things. ციხეებში, Now, if you look over here, კრიმინალები, you go to ნარკომანები. jail, and who do you see in ანუ jail? ეს მრუდები გვიჩვენებენ, რომ You go to a mental კაცები institution. უფრო მეტნი ვართ Who do you see in the mental ქალებზე, institution? Men. You go ცუდ to რაღაცეებში There are homeless. I და don't know if კარგ it's in რაღაცეებშიც. your countries, but, in the კაცი US, არის ღმერთის თუ ბუნების შექმნილი, ისინი კარგებიც არიან და so over ცუდებიც. here, ქალი არის ღმერთის მიერ შექმნილი დაზღვევა. both good and bad. ქალები თითქმის ყველა კარგები Now, let's არიან. think about this stuff თუმცა over here. ძალიან კარგებში კაცები უფრო მეტნი ვართ, ისევე როგორც ძალიან ცუდებშიც. See, namely the number of Yes. people. So, as I say, men are God or nature's crapshoot. Some are very, very good, some are very, very bad. Women are God or nature's insurance policy. They're all pretty good. None of them are spectacularly good, or very, very few are spectacularly good, but very, very few are spectacularly bad. So that's why it was given როგორც ჩანს, ამიტომაც the შექმნა world. მერთმა ქალი კაცის შემდგომ დაზღვევის თვალსაზრისით. God ensured situation by giving the female after the male was okay. Yeah. Makes sense. Now, აი ამ this ყველაფერს stuff თუ is, you know, if უნივერსიტეტის you tell someone კამპუსში at იტყვი, university პრობლემა campus, შეგექნება. they'll say, გეტყვიან, რომ "Oh, you should have უნდა given my გაგებთხილებინე, children ან away, რო or ეს this is არის sexist, or სექსიზმი, I feel ან unsafe." თუნდაც არ გზნობენ თავს Of უსაფრთხოდ. course it's a fact, but you're not allowed to თუმცა say ეს it არის ფაქტი. because, რა თქმა უნდა, ეს არის ფაქტი, თუმცა ამის თქმის უფლება არ გაქვს. well, we just don't talk about this. ანუ ჩვენ ყველა თანხმდებით, რომ ჩვენ ერთმანეთს ვატყუებთ? Why? The way George არა, უბრალოდ არ ვსაუბრობთ ამაზე და თუ ვისაუბრებთ, გამოდის რომ Same ვიტყუებით. thing with the race. გიორგიმ კვოტებზე IQ of შეკითხვაზე რასიზმიც ახსენა. მაგაზე რას the ფიქრობთ? IQ of whites იგივეს, is lower, აზიელებს blacks is lower. IQ მაღალი აქვთ, თეთრკანიანებს საშუალო და შავკანიანებს შედარებით დაბალი. Morgan Freeman once said in an interview, ხომ არ ფიქრობთ, რომ ამ ყველაფრის stop talking about აღრიცხვა არის პრობლემის წყარო? it is solution. ჰოლივუდის ვარსკვლავმა Like history. მორგან ფრიმანმა, რომელიც შავკანიანია, ერთ-ერთ ინტერვიუში აღნიშნა, რომ გამოსავალი რასიზმიდან არის ის, რომ ჩვენ არ ვისაუბროთ მასზე. I don't want to know მან თქვა, რომ მას არ სჭირდება შავკანიანთა ისტორიის თვე. შენ ხომ არა გაქვს თეთრკანიანთა ისტორიის თვე? აი მაგალითად, he said that's თქვენ the solution. დაგვთანხმდით პოდკასტში მოსვლაზე. You agreed to sit with us today. თქვენ ხომ არ გიკითხავთ, რამდენი ვართ მელოტები? If you are bold. იმიტომ რომ არ არსებობს მელოტი პოდკასტერების სტატისტიკა. There is no თქვენ რომ გწოდნოდათ, რომ მელოტი პოდკასტერები if there was IQ დაბალია, მაშინ ეხა მარტო თქვენ დაუჩაიჯდებოდით ალბათ, ხო? you would know it and you would say, hey guys, are you bold? Okay, I don't want to do it. Let's us three discriminate against them. So that was the case if the statistics existed.
სტატისტიკას ასახელებს პრობლემად. Yes, but you მორგან ფრიმანი თავის ინტერვიუში. you start saying this. ხო, მაგრამ შენ იწყებ პრობლემას, როცა ითხოვ იგივე ხელფას ქალ ფეხბურთელებზე. ისი აღრიცხვაც იწვევს სტატისტიკას. რაც გგონია რომ იწვევს იმას, რასაც დისკრიმინაციას ეძახიან. Let's not talk about it. Do you agree with ეთანხმებით მორგან ფრიმანს, რომ არ უნდა ვისაუბროთ ამ თემებზე და ეს არის გამოსავალი? Talk about everything. არა, მე არ ვეთანხმები მას. იმიტომ რომ მთელი აზრი აკადემიური კვლევის არის ის, რომ ვისაუბროთ ყველაფერზე. როგორ ვისწავლით რამეს თუ არ ვისაუბრეთ. What he mentions that if გასაგები აკადემიური კვლევა მნიშვნელოვანია, მაგრამ ის, რასაც ამბობს, რომ ჩვენ არ უნდა ვისაუბროთ სტატისტიკაზე, რასების მიხედვით და იარლიყების მიკერებას უნდა ვერიდოთ. We have to close the gap. The educational gap. ხო, მაგრამ თვითონ იწყებენ საუბარს, როცა იძახიან, რომ მათ უნდა აღმოფხრან განსხვავება რასებს შორის განათლებაში. სწორედ იმიტომაც, რომ ითვლიან და სტატისტიკას დებენ, რომელ რასას როგორი IQ აქვს. In her law school, blacks are პენსილვანიის უნივერსიტეტს ლექტორის გაგდება უნდოდა. იმიტომ რომ მან თქვა, რომ მის იურიდიულ ფაკულტეტზე ტოპ ნახევარში ვერ ხვდებიან შავკანიანები. მან უბრალოდ თქვა სიმართლე და ამის გამო აგდებდნენ. თუ შენ მკურნალობა გჭირდება, რომელ ექიმს აირჩევ? თუ თეთრკანიანს თუ შავკანიანს? თუ ზუსტად იცი, რომ შავკანიანი ექიმი მოხვედრილია აფირმატიული პრაქტიკის შედეგად შავკანიანის კვოტით. they're even doing it with their შავკანიანი სტუდენტი რომ ჩაჭრა გამოცდაზე, შეიძლება დაგაბრალონ რასისტობა. Do you want to pick the best? ჩვენ რაც გვინდა, იმას ქვია მერიტი. ჩვენ გვინდა ყავდეს საუკეთესოები ყველა პროფესიაში და Internal plumbing. თუ ჩვენ ხალხს ავირჩევთ კანის ფერის გამო ან სექსის გამო, Well, then აი მაგალითად შენ რაც თქვი, ყოველ მეოთხე ქალი პოლიტიკოსი უნდა იყოს, მაშინ ხარისხი საგრძნობლად დაეცემა. and if we pick people who couldn't get into medical school because their tests, their preliminary tests for medical school were too ჩვენ low, გვინდა ექიმები, ვინც კარგად იცის medicina. Don't we want to cure cancer? სიმსივნის განკურნა არ გვინდა? ხო გვინდა. სწორედ ამისთვის გვჭირდება საუკეთესო პროფესიაში. Chemists and best biologists? ჩვენ გვინდა ავირჩიოთ One quarter this, პილოტები, one third მათი that. ცოდნის და უნარის მიხედვით, რომ უსაფრთხოდ ვიფრინოთ. და არ გვაინტერესებს მათი არც კანისფერი, არც სქესი, არც სიმაღლე, არც ცხვირის ზომა და არაფერი. And you don't care if they're pink or blue or green or whatever color they are, or whatever the shape of their nose, or whether they're bald or not. You want people who can fly a plane. You want people, if you're going to have a heart transplant, you want a doctor who's good at ფულის transplanting. გადანერგვა, You don't გადანერგვისთვის want one who had a ჩვენ certain გვინდა color or- ექიმი, რომელსაც or any of ყველაზე those. კარგად შეუძლია 6 feet tall. ფულის გადანერგვა. Who cares how tall they are? მე ვარ 5 და I have to 6 be very short. I'm სიმაღლე. 5'6". ეხლა მე რო თქვა, რომ მეტი 5 და 6-იანები უნდა ყავდეს მედიცინაში, ავიაციაში. ეს ხო სიგიჟე იქნება. In medicine and in airline pilots, that's crazy. what do they fear? რატო შვებიან ამას? Fear of something. თითქოს ეშინიათ, რომ რაღაცა სხვა საზოგადოებას ვაშენებთ? I think it's unfair that ისინი ფიქრობენ, რომ ეს უსამართლობაა, მაგალითად ქალებს, რომ საშუალოდ ნაკლები 85% ფასი აქვთ. NBA-ში უმრავლესობა შავკანიანი და მაღლები არიან. სად არიან ჩემნაირი დაბალი მსუქანი ებრაელები, რომლებიც ვერც დარბიან და ვერც ახდებიან სიმაღლეზე. fair. მეც მინდა NBA-ში თამაში და ისინი ირჩევენ მაღლებს. ეს რატომ არაა უსამართლობა მაშინ? მათ აქვთ ეს კვაზი წარმოდგენა, რომ ჩვენ ყველაფერში უნდა ვიყოთ თანასწორნი. მათი მოჩვენებით სამყაროში, სადაც არ იქნება არანაირი დისკრიმინაცია, გამოდის, რომ თუ შავკანიანები მოსახლეობის 13%-ია, მაშინ ფეხბურთელების ან კალათბურთელების 13%-იც შავკანიანი უნდა იყოს. მაგრამ ეს ხომ ასე არაა. სიამდვილეში ბევრად მეტნი არიან, იმიტომ რომ ისინი უფრო ათლეტურები არიან. ან თუნდაც ებრაელები თუ ვართ 2% მოსახლეობის,
თუმცა ნობელის პრემიების 20% ალბათ ჩვენ გვაქვს. between white and black or და არც ერთი კალათბურთელი NBA-ში. რავი, შეიძლება ერთი ებრაელი იყოს. როცა ბევრს საუბრობენ სტატისტიკურ სხვაობაზე განათლებაში, რატომ არ საუბრობენ კალათბურთზე? რატომ არ ითხოვენ თეთრკანიანების კვოტებს NBA-ში? კიდევ ერთი მაგალითი. თუ შენ ხარ 2 მეტრიანი, შენ მაღაზიაში ვერ იყიდი შენი ზომის ტანსაცმელს. ამისთვის უნდა წახვიდე სპეცმაღაზიაში. ესეც ხომ უსამართლობაა? ესეც ხომ დისკრიმინაციაა მაღლების მიმართ? ნუ რას ვიზამთ, ეს არის რეალობა. ჩემმა მეგობარმა თანა ავტორმა ვალტერ ვილიამსმა, რომელიც სხვათა შორის შავკანიანია, ერთი საინტერესო მაგალითი მომიყვა. 18 or something. You just don't go to a shoe store and buy a shoe. So this is unfair? Well, that's reality. You're imposing more costs. Here's another story I got from Walter Williams. I'm going to give you... წარმოიდგინეთ, მე თქვენ გაძლევთ $500. თუ თქვენ კოლეჯ კამპუსში იპოვით სტუდენტს, რომელიც ჩატენის ბურთს კალათბურთის ფარში და მეორე სტუდენტს, რომელიც ამახსნეს მათემატიკურ განტოლებას. შენ არ გაქვს უფლება მათ წინასწარ დაელაპარაკო. უბრალოდ შორიდან და შეხედო და აირჩიო. რომელს აირჩევ ბურთის ჩამტენად? რომელიც უფრო მაღალია? არა მარტო მაღალს, არამედ შავკანიან მაღალს, ხო? და ვის აირჩევდით განტოლების ამოსახსნელად? რა თქმა უნდა, წვრილთვალიან აზიელს, სქელის ათვალით. გიჟი ხომ არა ხარ პირიქით აირჩიო, $500 მოგება თუ გინდა. როცა კვოტებზე ვსაუბრობ, წარმოიდგინოთ, რომ თქვენ და ვალტერ ვილიამსმა გახსენით უნივერსიტეტი. ვისი რა საქმეა თქვენ ვის მიიღებთ თქვენს უნივერსიტეტში? What are you, crazy? But when you said about quotas, like if Walter Williams and you have set up university, you decide who you accept. Who are to tell you? The government they give I agree with you. გეთანხმები 100%. ეხლა ხან დავწერ ესეთი სტატია, რომ მე ვხსნი ვალტერ ბლოკ უნივერსიტეტს და ყველამ ამ უნივერსიტეტში უნდა შემაქოს მე. თუ შენ არ იტყვი, რომ ვალტერ ბლოკის საუკეთესოა, გაგრიცხა უნივერსიტეტი. მაქვს მე ამის უფლება? რა თქმა უნდა კი. მაშინ ჰარვარდს რატო ვაკრიტიკებ? მე იგივე საქციელზე. იმიტომ რომ ჰარვარდში ვინც ამას შვება, ისინი არ არიან ჰარვარდის მეპატრონოები. როცა ვალტერ ბლოკ უნივერსიტეტის მეპატრონე ვარ მე. როგორც სოციალიზმი არის კარგი და ცუდი, მაგალითად, კარგი არის ნებაყოფლობითი სოციალიზმი. იგივენაირად, ვოუქიზმიც შეიძლება იყოს კარგი, თუ ის არის ნებაყოფლობითი. მე თუ ჩემს სახლში მაქვს წესი, რომ სტუმარს თავზე უნდა ეხუროს პროპელერიანი ქუდი და იატაკზე დაყრილი თხილი ცხვირით მოხვეთოს, ეს მისაღებია. არ მოგწონს ეს, მაშინ ნუ მოხვალ ჩემს სახლში. ყველას შეუძლია თავის საკუთრებაში თავის წესები დააწესოს, მაგრამ ჰარვარდის შემთხვევაში ეს არის ქურდობა, რადგან ჰარვარდს ვინც მართავს და ვოუქიზმს ქადაგებს, არ არიან ჰარვარდის მეპატრონეები. ვინ არიან ჰარვარდის მეპატრონეები? როგორ იმართებიან ელიტარული სკოლები დასავლეთ ცივილიზაციაში? ძალიან კარგი შეკითხვა, რომელიცაც არც ვარ დარწმუნებული, რომ ზუსტი პასუხი მქონდეს. მართველ და საბჭო და მაგდაგვარი სტრუქტურები ალბათ. მე მესმის თქვენი წუხილი და ალბათ ამ ტკივილმა დაგაწერინათ ეს თავი, აკადემიური თავისუფლების უარმყოფელი. სადაც ხმარობთ ზუსტად იგივე სიტყვას, რაც აგერ ერთი წუთის წინ ახსენეთ. ეს არის სიტყვა ქურდობა, მოპარული საქონელი. თქვენ ამ თავში ამბობთ, აკადემიური თავისუფლება გულისხმობს საგნის სწავლებას პროფესორის მიერ არჩეული ნებისმიერი მეთოდით, იმის მიუხედავად, თუ რა პოზიცია აქვს მის დამქირავებას. ჰაიეკმა ამ წიგნის წინასიტყვაობაში ასეთი რამ დაგიწერათ. სტერეოტიპების მსხვერპლით შენ არაჩვეულებრივ საქმეს აკეთებ. მიუხედავად იმისა, რომ ეს შენ უფრო პოპულარულს ვერ გახდეს უმრავლესობისთვის. ამ ფრაზით ჰაიეკმა ერთგვარი
წინასწარმეტყველება გაგიკეთათ. და მე მაინტერესებს, აგიხდათ თუ არა მისი ეს ვარაუდი, თუ გამხდარხართ ერთგვარი ბულინგის მსხვერპლი და თუ გაქვთ რაიმე საინტერესო ისტორია ჩვენთვის. You've been give us some interesting stories. Yes, I have დიახ, several interesting დიახ, stories. ნამდვილად The მაქვს. New York Times ბევრი ისტორიებიდან გამოვარჩევდი ნიუიორკ ტაიმსის ინტერვიუს ლიბერტარიანიზმზე. interview with the New York Times because the New York Times is რა თქმა უნდა, მე სიამოვნებით დავთანხმდი, რადგან ნიუიორკ ტაიმსი დიდი ტრიბუნაა, როგორც იცით. and I explained ინტერვიუს დროს ხსნიდი, რომ ძალადობა არ მოსულა, is keep your midst to yourself. რომ არ შეგიძლია იძალადოს სხვაზე, ან სხვისი ქონება მიისაკუთრო Because if we agree მისი ნებართვის გარეშე. თუმცა ბოქსში below the belt, ძალადობა მოსულა, იმიტომ რომ ეს წინასწარ შეთანხმებით ხდება ხოლმე. so that's okay. თუმცა ვგრძნობდი, რომ რაღაცას ან ვერ გებულობდნენ, ან ელოდნენ რაღაცა მომენტს, რომ გამოვეჭირეთ. A gotcha moment. They wanted me to say something. მოგვიანებით გავიგე, რომ ეს ინტერვიუ დაგეგმეს რონ პოლის გამო, რომელიც 2016-ში საპრეზიდენტო პრაიმერისში მონაწილეობდა და რან პოლისთვის რაიმე კომპრომატის გამოძებანას ცდილობდნენ. მათ უნდათ დაენახებინათ, რომ რან პოლი არის გიჟი, იმიტომ რომ ის გიჟებთან მეგობრობს. ანუ მე ვიყავი ერთ-ერთი გიჟი მეგობარი მისი. Thesis of theirs was მოკლედ, რომ ხედავდი, რომ ვერ ვაგენბინებდი ლიბერტარიანიზმს, crazy people with მოვიფიქრე ეგრეთ წოდებული ატომური ვერსია და ვახსენე ტერმინი but a little bit. ნებაყოფლობითი მონობა. Libertarian, so I hang around with them. And they just weren't getting it. So I gave them the nuclear version of libertarianism, voluntary. რა არის ნებაყოფლობითი monობა? Now we know that slavery is an abomination. Თქვათ, Slavery is ჩემ a შვილს source აქვს of it violates უკურნებელი სენი და მის განკურნვას სჭირდება 50 მილიონი. is my son. შენ ხარ მდიდარი ადამიანი. He said it'll cost 50 million to მე მოვდივარ შენთან თხოვნით. you are very შენ rich. აფინანსებ ჩემი You're შვილის willing to განკურნვას give me- not me, but give to my son's doctors 50 million and they'll cure him. მე კი მის ჯანმრთელობას უფრო ვაფასებ, ვიდრე ჩემს თავისუფლებას. And you value my servitude. შენ კი ჩემი სერვისი უფრო მეტი გიღებს, ვიდრე შენი 50 მილიონი. ჩვენ შევთანხმდით, რომ მე ვმუშაობ შენი ბამბის პლანტაციაში, გიკითხავ უფასო ლექციებს ეკონომიკაში, შენ შეგიძლია ცემო, მომკლა, მე ვარ შენი ნამდვილი მონა. მე ჩემს თავისუფლებაზე მაღლა ვაყენებ ჩემი შვილის სიცოცხლეს. არის თუ არა ეს ვალიდური კონტრაქტი? Value my son's life more than my freedom. Is this a valid contract? Now among To libertarians, have this right to do that. yeah. Do I have a right to contract with Right. you? You give me 50 თავრობა ამბობს, რომ არა გაქვს ამის უფლება. Government says no. Government says no, but I ხო, მაგრამ მე მთავრობა ფეხებზე მკიდია. თვით ლიბერტარიანელებში ამაზე დიდი დებადებია. most people მარი როთბარდი თვლის, რომ ეს არ არის ვალიდური კონტრაქტი. რობერტ ნოზეკი, ცნობილი ლიბერტარიანელი ფილოსოფოსი, მეთანხმება, რომ ეს არის ვალიდური კონტრაქტი. So I told the New York მოკლედ, ბევრი რომ არ გავაგრძელოთ, ამ მეთოდით ვცადე ნიუიორკ ტაიმსისთვის ამეხსნა ლიბერტარიანიზმი. demonstration of the ინდა გამოიცნოთ რა მოხდა? მათ ამოჭრეს ჩემი ნათქვამი კონტექსტიდან და დაწერეს თითქოს მე მონობას მხარს ვუჭერდი. They wrote it up as if I favored actual slavery. არა და ეს მე არასდროს მითქვია. And I was very პირიქით clear to თქვი, say რომ that მონობა I don't საშინელება. favor actual slavery is an abomination. It's maybe the worst thing after murder to have slavery. And they მათ ეს wrote it ძალიან ეშმაკურად გააკეთეს. ერთ აბზაცში ჩაწერეს, რომ მე მხარს ვუჭერ მონობას another paragraph. და 15 აბზაცის მერე They sort of დაწერეს, რასაც მე ვგულისხმობდი. მოკლედ, ამ სკანდალის მერე ჩემი უნივერსიტეტის პრეზიდენტმა არც შემეკითხა ისე ინტერვიუ მისცა, რომ უნივერსიტეტი მონობას მხარს არ უჭერს. ეს მხოლოდ ვალტერ ბლოკის მოსაზრებაა. სხვათა შორის ლაიოლა უნივერსიტეტი იეზუიტების დაარსებულია და მათ მონები ყავდათ ოდესღაც. მე რომ ყოფილიყავი პრეზიდენტი და გირეკავდი მაინც და შეგეკითხებოდი, იყო თუ არა ჩემი სიტყვები შეგნებული მის რეპრეზენტაცია. Catholic order. So the president wrote a piece saying
So they ამის გამო დაგითხოვეს სამსახურიდან? I have tenure. არა, მე უვადოდ ვარ დანიშნული. ჩემი გაგდება მასე ადვილი არაა. თუმცა სცადეს. არც 17 კოლეგა პროფესორმა, არც პრეზიდენტმა, არც ერთმა არ დამირეკა და არ მკითხა არაფერი. რომ მეკითხათ ხოვეთყოთ სიმართლეს. ამის მერე ნიუიორკ ტაიმს რამდენჯერმე მივწერე, რომ ჩასწორება გამოექვეყნებინათ და ყოველთვის უარი მივიღე. რის შემდეგაც მე მათ ვუჩივლე ცილისწამებისთვის. Got a chance. I wrote later on. What I did is I wrote to the New York Times saying, hey, I was misquoted. Will you please write a correction? No. Then I wrote another letter. How about a letter to the editor? Will you publish a letter to the editor? No. So I sued them. I sued the New York Times for libel. Okay, we're gonna defend them. მოიცა, ჩვენ უნდა დავიცვათ ისინი. ამ წინგში ცილისწამებლებს ხო ვიცავთ? We're gonna defend them. Yes, I wrote another article why I'm კი, entitled to თუმცა this. ამაზე ცალკე სტატია დავწერე, თუ რატომ შემეძლო მეჩივლა. I had a sue. ფლად დარწმუნებული არ ვიყავი თუ იქცეოდი სწორად, მაგრამ აუცილებლად უნდა მეჩივლა, ისე მწყუროდა შურისძიება. And then 500 students got a მოკლედ, petition saying, 17-ვე "Watch me პროფესორმა Guess why? დაწერეს თავის სტატიები და 500-ზე მეტმა სტუდენტმაც ხელი მოაწერა პეტიციას, რომ ვალტერ ბლოკი უნდა გაიგდოთ სამსახურიდან, იმიტომ რომ ის მხარს უჭერს მონობას. How do I justify suing the New York როგორ Times? შემიძლია გავამართლო ეს საჩივარი, როდესაც ამ წიგნში მთელი თავი მიუძღვენი იმას, რომ ცილისწამება უნდა იყოს ლეგალური. Legal. So წიგნში მე ამას ხსნი ასე. why I think libel should be legal. Why is რატომ libel არსებობს considered კანონები ცილისწამების წინააღმდეგ? იმიტომ რომ ცილისწამება იწვევს რეპუტაციის შელახვას. Why do they have laws against it? Because you ruin people's reputation. I now call თქვათ მე you გამოვაქენე, რომ შენ ხარ ნაცი. შენ არავინ დაგელაპარაკება, ცოლი დაგშორდება, სამსახურს დაკარგავ. მე ვაფუჭებ შენს რეპუტაციას, თითქოს რაღაც წაგართვი, მაგალითად ფეხსაცმელი ან მანქანა წაგართვი. because your reputation. თუმცა მე უფრო უარესი რაღაც დაგიშავე, იმიტომ რომ შენი რეპუტაცია შენ მანქანაზე და ფეხსაცმელზე ძვირფასია. რატომ უარყოფს ამ ზიანს ლიბერტარიანიზმი? იმიტომ რომ შენი რეპუტაცია არის You're a Nazi because I'm ის თუ რას ფიქრობთ ჩვენ შენზე და ის თუ რას ფიქრობთ ჩვენ შენზე შენი საკუთრება არა. ეს ჩვენი საკუთრებაა. even though ამიტომ ნაცის დაძახებით მე შენი საკუთრება არ მიმითვისებია. a lot of times a business is sold and they have trucks and the trucks are worth $1 million and they sell for $2 million. Why? Because of the goodwill of the company. Everyone thinks it's a good company. So people work for their reputation. People benefit from their reputation. However, they don't own their reputation. Why don't they own their reputation? Because their reputation, paradoxically, consists not of their thoughts, but of our thoughts. It's somebody's view About yourself. about yourself. Other people's view of him is what his reputation consists of. Your reputation, you don't own. We own it because it consists of our thoughts about you. And you don't own our thoughts. Therefore, I haven't stolen anything by calling you a Nazi. So did New გამოდის რომ არც ნიუიორკ ტაიმს არ წაურთმევია არაფერი. I'm trying to make the case. აცალე მივალთ მაგამდე. მოკლედ ამაზე ბევრი ფიქრი და ძალისხმევა მომიწია. The libertarian view is ისე ძალიან მინდოდა მეჩივლა, libel. ესეთი რამ მოვიფიქრე. You don't know. ჩვენი ლიბერტარიანული თეორია ეხება მხოლოდ უდანაშაულო ხალხს. Because I had a თუმცა ეს არ ეხება ნიუიორკ ტაიმს, იმიტომ რომ ის არის მთავრობის ნაწილი და პირდაპირ ინსტრუმენტი სახელმწიფოს ბოროტის რახვების პროპაგანდისთვის. How Sulzberger contributes to the government. The New York Times is just an instrument of the government, and therefore they don't approach this with clean hands. They are But itself, the concept. ნიუიორკ ტაიმსის კონცეფცია ხო სწორედ ეგ არის. ის არის ფიქრების გავრცელების მანქანა, რომელიც არის ვიღაცების საკუთრება და ამ მანქანით გიფუჭებს რეპუტაციას. თქვენ წიგნში საუბარი არა მანქანაზე, არამედ უბრალოდ ადამიან ცილისწამებლებს. ამიტომაც გეთანხმებით ნიუიორკ ტაიმსი ვერ გავიდოდა ვერდასაცავების კატეგორიაში. I practically own it because I spread it within the people's mind. So I own it because I'm a New York Times because
I spend a lot of money for it, so every morning it's gonna get printed and spread out, and well, that's why it's different. Rather, what's in your chapter? What's in your chapter is average personally, all people around, between us, you and me, not like machine to the one person. Well, this was a tough call. კი, მაგრამ თქვათ მასე ადვილიც არ იყო და ბოლომდე დარწმუნებული ჩემს წარმატებაში არც მე ვიყავი. მაგრამ მე მჯეროდა ჩემი სიმართლის, რომ ნიუიორკ ტაიმსი არის მთავრობის ინსტრუმენტი და მთავრობის ლეგიტიმაციას მე არ ვაღიარებ როგორც ლიბერტარიანელი. მაშინ შემიძლია ვუჩივლო. მაგალითისთვის, თუ მე მოვიპარავ წიგნს საჯარო ბიბლიოთეკიდან, მე არ ვიტყოდი, რომ ის მოვიპარე. არამედ მე გავანთავისუფლე წიგნი არაკანონიერი მესაკუთრისგან, რომელმაც წიგნი მოიპოვა მოპარული ფულით, რადგან გადასახადები არის მოპარული ფული. They stole it through taxes, and all taxes are theft from the anarchist point of view. ეგ იყო ჩემი შემდეგი შეკითხვა. კარგია, ნელ-ნელა გადავდივართ შემდეგ თემაზე. Go to a private library and take a book, you're a thief. But if you go to a government შენ თუ წახვალ და წიგნს მოიპარავ კერძო ბიბლიოთეკაში, შენ ხარ ქურდი, მაგრამ თუ საჯარო ბიბლიოთეკიდან მოიპარავ, შენ არ ხარ ქურდი. ჩემი ფავორიტი პერსონაჟი წიგნიდან ატლანტმა მხრები გაშალა არის რაგნარ დენისკოლდი, პირატი, რომელიც მხოლოდ მთავრობის გემებს ესხმოდა თავს. ამ ლოგიკიდან გამომდინარე, მე ჩავთვალე, რომ ნიუიორკ ტაიმსი არის მთავრობის ინსტრუმენტი და ამიტომაც ჩემი საჩივარი გამართლებული იყო ჩემივე ლიბერტარიანული პრინციპებიდან გამომდინარე. was also justified because they are part and parcel of the government apparatus. Or at least that's my claim, and I think it's a good claim. Okay, and the question. ასეთი შეკითხვა მაქვს. კორონას დროს მცირე ბიზნესის ადმინისტრაციამ ამერიკაში გზელვადიანი სესხები გასცა. SBA loan-ებს ეძახდნენ. ეს თანხები უნდა გადაუხადოთ უკან? რა თქმა უნდა არა, ისინი არიან ქურდები, კრიმინალები. მაგრამ თქვენ ხო კონტრაქტს მოაწერეთ ხელი. ქურდთან და კრიმინალთან კონტრაქტი არ არის ლეგიტიმური. პრაგმატულად თუ შეხედავ, კი უნდა დაუბრუნო, იმიტომ რომ მთავრობას უფრო მეტი იარაღი აქვს ვიდრე შენ. თქვენი პასუხიდან გამომდინარე, ეხლა მე 100,000 გავაკეთე. იგივე რომ კითხო გადასახადებზე, რა თქმა უნდა, გიპასუხებ, რომ არ უნდა გადაიხადო. ჩვენ ვიხდით, იმიტომ რომ არ დაგვიჭირონ. კი ეგრეა, მოდი ასე შევხედოთ. მე რომ იარაღი დაგადო და გითხრა, მომეცი საფულე. გაქვს თუ არა შენ ჩემი მოტყუების უფლება, რომ არ გაქვს საფულე? რა თქმა უნდა, კი. იმიტომ რომ მე ვარ კრიმინალი, შენ არ გაქვს ჩემთან გულწრფელობის ვალდებულება. მაგრამ თუ იცი რომ აქვს საფულე, თუ ნახე, რა თქმა უნდა, გესვრი და ძალით წაგართმევ. საკითხი დგას ასე. მას შეუძლია მომატყუოს თუ არა? პასუხი არის კი. მაგრამ მე არ ვიტყუები, მე მართლა არ მაქვს საფულე. მთავრობისგან სუბსიდიის აღება ლიბერტარიანული მორალით გამართლებულია? გადასახადები გასაგებია, მაგრამ სუბსიდიის აღებაზე რას გვეტყვით? მხოლოდ იმ შემთხვევაშია გამართლებული, თუ შენ ხარ ლიბერტალიანელი. მე ვმუშაობდი არკანზასის უნივერსიტეტში, რომელიც სახელმწიფო უნივერსიტეტია. მე მათგან ვიღებდი ხელფასს. იყო თუ არა ეს ლეგიტიმური? რა თქმა უნდა, კი. მე განვანთავისუფლებ ფული ქურდებისგან. It's okay, სახელმწიფოსგან აიღო სწავლის ფული, რადგან ამ გზით შენ წართმეულ ფულს იბრუნებ უკან. საქართველოში პოლიტიკური პარტიები ფინანსდებიან სახელმწიფოსგან.
რან პოლს ჰქონდა ეს პრობლემა. მისი პრეზიდენტობის კანდიდატობის დროს მე დავწერე სტატია, რომ არ იქნებოდა სწორი, რომ მას აიღო სუბსიდია სახელმწიფოსგან, იმიტომ რომ მას დაბრალდებოდა ფარისევლობა. თუმცა ფულის აღება იქნებოდა გამართლებული, იმიტომ რომ ეს იქნებოდა მოპარული ფულის დაბრუნება. საჯობია ფული იყოს ქურდის ხელში თუ უდანაშაულო ადამიანის ხელში. But it would be justified because it's stolen money, and where is the money better off, in the hands of the thief or in the hands of maybe not even the victim, but in the hands of an innocent person? Okay, if it's stolen money. Okay, თუ მოპარული ფულია და შენ გიჩნდება შანსი აიღო, მაშინ სწორი არ იქნება იმ ხალხს დაუბრუნო, ვისაც მოპარეს? არა, ვერ დაგეთანხმები მაგაში. ესეთი მაგალითი წარმოვიდგინოთ. ნაცისტი ხო ცუდია. ყველა ვთანხმდებით ამაზე. მე ვიპარავ ნაცის ავტოფარეხიდან მანქანას. მაგრამ ეგ მანქანა შენი იყო. შენ წაგართვეს ნაცისტებმა. შენ მოდიხარ ჩემთან და მეუბნები მადლობას და მთხოვ დაგიბრუნო შენი მანქანა უკან. მაგრამ მე უარით გისტუმრებ. Thanks for rescuing my truck. Give it back. And I say, go get your own truck. იმიტომ რომ შენ გამოიმუშავე? He owned it. No, you earned it. ხო, მე გამომიმუშავე. ეს უკვე ჩემი საკუთრება. შენ თუ გინდა მანქანა, წადი და გამოიყვანე ნაცისტების You ავტოფარეხიდან. go deal with the Nazis. Go take a different truck. მე კი არ მომპარავს ის მე გავანთავისუფლე არაკანონიერი მფლობელისგან. ეს იქნებოდა ლიბერტარიანული კანონის ჩემეული ინტერპრეტაცია. Well, that's interesting because we see საინტერესო პარალელს ვხედავ იმასთან, თუ როგორ მოვიქეცით ჩვენ საქართველოში. Society of as a libertarians, liberty lovers. I think შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ გირჩისთვის მთავრობისგან ფულის აღება არ იქნებოდა ჭკვიანური. ვიღაცები ფარისევლობას დაგაბრალებდნენ, მაგრამ პრაგმატული თვალსაზრისით თქვენ შეგიძლიათ აიღოთ ფული. პრაგმატიზმი და კარგი საქციელი სხვადასხვა რამაა. მხოლოდ ლიბერტალიანელებისთვის არის სახელმწიფოზე ფულის წართმევა სწორი, რადგან მხოლოდ ისინი და სხვა არავინ თვლიან სახელმწიფოს კურდებად. so. Pragmatism and good behavior are different. Well, the only people justified in taking money from thieves are people who think that they're thieves, and only libertarians think that the government is a thief. Everyone else thinks it's perfectly legitimate. So Therefore, they shouldn't take any. because you think Because it's it's good people. No, you know what I'm thinking right now. What he said between these two choices, right? ჩვენ შემთხვევაში ჩვენმა საზოგადოებამ მოვიპოვეთ ეს ფული სახელმწიფოსგან. და არა მარტო მე ან შენ. ჩვენ შევქმნით ისეთი შიდა წესრიგი, რომელმაც მოგცა საშუალება თქვენი მაგალითთან პარალელები რომ გავავლოთ, ერთად წავსულიყავით. და ფაშისტების ავტოფარეხიდან გამოგვეყვანა ის წართმეული მანქანა. და რაც ეღირებოდა ის მანქანა, იმას გავიყოფთით ამ საზოგადოების შიგნით. You earned it with him. You didn't get the car alone. Together we got it. And then we figured that who's these together? Who are those people that got the money, liberate money? So we have a way to figure it out. Who are those people? We have a way to figure it out, and then we spread the money within them. How is that? მომწონს თქვენი რეაქცია. That's very, very ეს good. ძალიან კარგი საქციელია, რომ ეს თანხები დაუბრუნეთ მათ, ვისაც წაართვეს. თუმცა თქვენ ამის ვალდებულება არ გქონდათ. Magnificent. მიუხედავად იმისა, რომ ის თქვენთვის ძალიან პოპულარობის მომტანი იქნებოდა. We would like the innovations. Call it not sui generis. I forget what the word is. Over and above the call of duty. You didn't have to give it back to them. You could have told them, you want it, you go get it, like I told him. But I think it's a magnificent Way to do it? magnificent publicity for you. Yeah. To take the money and say it was unjust and give it back to the, if you can discern who Who exactly they Not have to everyone. who მოდი fought დავაზუსტებ. with me to go
about ჩვენ კი არ დაგვიბრუნებია ყველასთვის. არამედ მათ, ვინც ჩვენთან ერთად იბრძოლა. you are Girchი. უფრო დავაკონკრეტებ. პარტიას სჭირდებოდა 50,000 ხმა, Votes to get to რომ პოლიტიკური სუბიექტი გამხდარიყო. to be eligible. ანუ 50,000 ამომრჩეველი ჩვენთან ერთად წამოვიდა 50,000 ფაშისტების went with ავტოფარეხიდან მანქანის გამოსაყვანად. without them we could მათ not. გარეშე ჩვენ მანქანას ვერ გამოვიყვანდით. They opened ვთქვათ, ეს მანქანა ღირს 50,000 დოლარი. ეს თანხა ნაწილდება 50,000 კაცზე და ყველას შეხვდება 1 დოლარი პირობითად. ნუ აქ მერე შემოდის მერიტოკრატია, ზოგს 100 დოლარი შეხვდება, გაწეული წვლილის მიხედვით ზოგს 100 და ასე შემდეგ. had like contribution of რას ფიქრობთ? სამართლიანია ეს მიდგომა? This guy got $100 back, this guy got $1. Is it fair? რა თქმა უნდა, ძალიან კარგია, შესანიშნავია. თავიდან მე შეცდომით ვიფიქრე, რომ ყველა გადამხდელს დაუბრუნეთ. Great. See, I thought you gave it to every taxpayer. არა, ყველას არა. ყველას ხომ არ მოუწია ხმა ჩვენთვის. ზოგმა პირიქით სოციალისტებს მისცა ხმა. მათ ხომ არ ეკუთვნოდათ რაიმე. ზოგმა So they want Nazis. And So why should I give them? კეთახმები 100%. ეს ძალიან კარგია. სწორიცა, რა ვიცი, რა უნდა გთქვა. აღფრთოვანებული ვარ. მე თქვენი ფანი ვარ. here, United States, Could work anywhere. It's the same. George had question. როგორ ფიქრობთ, ეს ფორმულა აქაც იმუშავებს? რატომაც არა, აქაც იმუშავებს. ამ საუბრიდან გამომდინარე, მინდა კითხოთ ამ თავზე, ყალბი ფულის შესახებ. რატომღაც ეს თავი გამახსენდა ახლა. Fake money when you print your own money. Oh, Counterfeit. counterfeiting. Okay. Okay. I think we could do that because we figured it out how to counterfeit. And that's the key and the beauty how we figured out this magnificent decision. Let me just say that this is a philosophical discussion, and I'm not advocating breaking the law. So with regard to counterfeiting, მოდი counterfeiting is თქვათ, illegal. რომ მე არავის მოუწოდებ კანონის დარღვევისკენ და ფულის ბეჭდვის. ჩვენ უბრალოდ გვაქვს ფილოსოფიური I დისკუსია. don't know if it really თუმცა ამდენი კრიპტოს არსებობის პირობებში რა გაყალბებაზეა საუბარი, როცა არც ერთი ეს კრიპტო არ იმართება სახელმწიფოების მიერ და მთავრობებს მათ მართვაში ბერკეტები არ აქვთ. ყველას, ვისაც ამის უნარი და შესაძლებლობა აქვს, შეუძლია გააკეთოს კრიპტოვალუტა. ტექნიკურად ეს ხომ ჩანაცვლება არსებული ფულის. our own money, although back then they too, but today many people understand how to do it, and way we communicate, you could really market your money, you could sell your money, and we have clearly many projects like that are valued very in high value. You heard the Bitcoin, right? So today it's kind of similar, like some private money. I mean, no government owns it, and people only own it. Well, let me talk a little bit about the counterfeiting chapter. რა შემიძლია გითხრათ ამ თავზე? Book, თვითონ წიგნმა ბევრი კრიტიკაც და მოწონებაც დაიმსახურა ლიბერტარიანული საზოგადოებისგან. compared me to Mises. ჰაიეკი მეგონა რომ მთვრალი იყო, როცა 35 წლის ბიჭმა რაღაცა დაუჯღაბნე და ამის გამო მან მიზეს შემადარა. Compared me to Mises. ფულის გაყალბების The only chapter that had თავმა ამ წიგნიდან ყველაზე მეტი კრიტიკა დაიმსახურა, შეიძლება sensible ითქვას. criticism was by libertarians. Matt რას McConnell, ვამბობ მე ამ თავში? მე ვამბობ, რომ ლეგიტიმური ფულის გაყალბება the third person, I forget her name. არალეგიტიმურია. Chapter. ოქრო არის ლეგიტიმური ფული. Criticized this chapter. და რადგან ოქროს ვერ ატარებ, შეგიძლია ატარო ოქროს სერტიფიკატი. ამ სერტიფიკატის გაყალბება არის დანაშაული. Good ამაზე არ criticisms დავობთ. of this. So what is the chapter? What the chapter says is that it's illegitimate to counterfeit legitimate money, like gold. Gold is legitimate money, and you don't always have to carry around gold. You could carry around a gold certificate. Like this piece of paper will entitle you to 10 ounces of gold.
And to counterfeit that would be a crime. However, to counterfeit money, like fiat currency, like US or თუმცა Canadian currency, is very ფიატ different. ფულის გაყალბება არა, რადგან ფიატ ფული უკვე თვითონ ყალბია. სხვადასხვა ამერიკამ ომის დროს ჩრდილოეთ ვიეტნამში ჩამოყარა ყალბი ვიეტნამური ფული, რითაც დიდი ზიანი მიაყენა მათ ეკონომიკას. ეს შეიძლება ატომური იარაღზე უარესი იყოს. ჩემი ლოგიკა იმაშია, რომ თუ არალეგიტიმურია ფული, არალეგიტიმურის არალეგიტიმურით გაყალბება ლეგიტიმურია. They counterfeited the money and they dropped it here and there, and the people picked it up and it looked like money, and they started spending it. And this was თუ შენ ხარ კაი კაცი და მუშტს დაგარტყამ, არაა სწორი, მაგრამ თუ ეს არის ცუდი კაცი და მას კრიმინალური განზრახვა აქვს თავის დანით, მასზე მუშტის დარტყმა მოსულა. If you counterfeit money, if you attack illegitimate money, if you look, if I punched you, that's illegitimate because you're innocent. But this guy over here is a criminal, and he was going to punch me, and he has a knife, and I punched him. ეს იყო ჩემი არგუმენტი ამ თავში. მათი κρიტიკის არგუმენტი ის იყო, რომ მთელ ეკონომიკას ავნებ გაყალბებით და უდანაშაულო ხალხი ზარალდება ამით. So counterfeiting illegitimate counterfeit money is legitimate. So that was my argument. And their argument was, well, you screw up the whole economy. And you attack innocent people who use the fiat currency because they're on fixed incomes and now the prices are higher and they're losing out. And I'm saying, ჩემი პასუხია, რომ არც ისე უდანაშაულონი არიან, რადგან ისინი იყენებენ არალეგიტიმურ ფიატ ვალუტას. მესმის, რომ ეს ცოტა რთული მიდგომაა, მაგრამ ეგეთი რთული იყო ჩემი ნიუიორკ ტაიმსზე საჩივარიც. და რავი, ეგეთი რთული პიროვნება ვარ. They do the same thing, right? მთავრობა რო ფულს ბეჭდავს, ეგ უკვე გაყალბებაა თქვენი აზრით. კი ეგრეა, როგორც კი ფულს ბეჭდავენ, ისინი კრიმინალურ საქმიანობას ეწევიან და მე თუ ფულს ვაყალბებ, მათ კრიმინალურ საქმიანობის შეჩერებას ვცდილობ. What is our მოდით გადასახადებსაც შევეხოთ. რა არის ჩვენი მიდგომა? თუ არავინ გადაიხდის გადასახადებს, მთავრობა როგორი ფუნქციონირებს? თუ არავინ არ გადაიხდის გადასახადებს, მთავრობა ვერ ფუნქციონირებს და ყველაფერს, რასაც მთავრობა აკეთებს, კერძო სექტორი. ერთ-ერთი ჩემი წიგნი არის ქუჩებზე და მაგისტრალებზე. 40,000 კაცი იღუპება ყოველწლიურად მაგისტრალებზე კანადაში. კანადაში 4,000, იმიტომ რომ სახელმწიფოს საკუთრებაშია გზები. გზები რომ კერძო იყოს, იქნებოდა კონკურენცია გზებზე უსაფრთხოებაშიც. თუმცა ისინი ამბობენ, რომ თუ გადასახადებს არ გადაიხდი, არ გექნება გზები. Ულს მიცემ გზების კერძო მესაკუთრეებს, იმაზე ნაკლებს, ვიდრე გადასახადებია. ამ წუთას გადასახადებსაც ვიხდით და მაგისტრალებზე ტოლებსაც ვიხდით ყოველ შლაგბაუმზე, ხიდზე თუ გვირაბში შესასვლელებთან. კი, ეგრეა, კერძო სექტორის შემთხვევაში იქნებოდა შენიხდი მხოლოდ ტოლებს. ამერიკაში გზები არაა კერძო. კერძო რომ იყოს, ნაკლები ხალხი დაიღუპებოდა გზებზე. პოლიციის მაგალითი ავიღოთ. ამ წუთას კერძო სექტორში უფრო მეტი პოლიციელია, ვიდრე საჯარო სექტორში. მოლებზე, რესტორნებში და ასე შემდეგ. რას ფიქრობთ ნებაყოფლობით გადასახადებზე? like voluntary taxes. So what do you think about like they pay? Okay, I don't tell you how much you pay like for our country, let's say. Well, to me, მე ვფიქრობ, რომ ყველანაირი გადასახადი არასწორია, რადგან ყველანაირი გადასახადი არის სავალდებულო თავისი არსით. როგორც უკვე აღნიშნე, მთავრობის ყველა ფუნქცია შეიძლება პრივატიზებული იყოს.
ეს არის ანარქო-კაპიტალისტური მიდგომის არსი. I think that's the anarcho-capitalist libertarian. ანუ საერთოდ არ გჭირდება მთავრობა? We don't need government at all. კი, ეგრეა. მთავრობის არსებობა არის არააგრესიულობის პრინციპის დარღვევა, რადგან ის ძალით გავალდებულებს შენ გადაიხადო ფული. მე თუ ფულის გადახდას გაძალებ და შენ არ მეთანხმები, გამოდის რომ მე ვარ მოძალადე, ქურდი. მე თუ გასესხებ ფულს და დაბრუნებას გთხოვეს სხვა, მაგრამ მთავრობასთან მე არანაირი კონტრაქტი არ მაქვს, რომ გადავხადო რამე თანხას. But we didn't agree to pay the government any money. Where is the contract? I never signed any contract. არჩევნებში ღებულობთ მონაწილეობას. მხოლოდ ერთხელ მივიღე მონაწილეობას, სანამ ანარქო-კაპიტალისტი გავხდებოდი. მერე სულ მეზარებოდა. თუმცა მაგას არ აქვს მნიშვნელობა. მაგათი არგუმენტი ისაა, რომ შენ აქ თუ ცხოვრობ, უნდა გადაიხადო გადასახადები. წარმოიდგინეთ ამერიკის დაარსებამდე ცხოვრობ ოჰაიოში, სადღაც სოფელში და მოდის ვიღაცა გეუბნება, რომ ვიწყებთ სახელმწიფოს შენებას. შენ ეუბნები, რომ წარმატებებს გისურვებთ, ვიმეგობროთ, ვივაჭროთ და ისინი გეუბნებიან, რომ მოიცა კაც შენ ვერ გაიგე, შენ გინდა თუ არ გინდა ამ სახელმწიფოს ნაწილი ხარ და უნდა გადაიხადო გადასახადები. ეს ხომ იგივეა, რაც გატაცება. კიდევ ერთი არგუმენტი სახელმწიფოს საჭიროების არის, თქვათ, მე და შენ გვაქვს დავა, ჭუბი. ჩვენ გვინდა მთავრობა, რომელიც გაგვაშველებს და სამართალს დაადგენს. ამ ლოგიკით კანადა და ბურუნდიმ რომ იჭხუბონ. ვინ უნდა გაარჩიოს სიმართლე? So there's no So evidence. you are one of the state of United States. ანუ გჭირდება მსოფლიო მთავრობა, რომ გააშველოს კანადა და ბურუნდი, ან ჩინეთი და ბრაზილიის ჭხუბი. თითქმის არავის არ უყვარს მსოფლიო მთავრობის იდეა. მაგრამ მე გეკითხებით, რით განსხვავდება ეს იდეა რომელიმე სახელმწიფოს მთავრობის იდეისგან? But the implication of national government is world government. The problem with world government is if there's a world government. ჯერ ერთი მსოფლიო მთავრობა დემოკრატიის პირობებში იქნებოდა ინდოეთის და ჩინელების მმართველობის ქვეშ, იმიტომ რომ ისინი არიან ყველაზე მეტნი და მეორე, მე ხო ებრაელი ვარ და არსად გასაქცევი არ მექნებოდა ნაცისტების დროს. მოკლედ, დასკვნა ისაა, რომ მთავრობის იდეა არის ინდივიდის უფლებების დარღვევა. ასეთია ლიბერტარიანიზმის ანარქო-კაპიტალისტური ხედვა. თუმცა ასეთი ხედვა გვაქვს მხოლოდ 2%. უმრავლესობა ლიბერტარიანელების მხარს უჭერს მცირე სახელმწიფოს იდეას. აინ რენდი, რობერტ ნოზეკი და სხვები მათ მინარქისტებს ეძახიან. მათი აზრით სახელმწიფოს მხოლოდ ერთი ფუნქცია უნდა ჰქონდეს, დაიცვას მისი მოქალაქეები. ამისთვის მას სჭირდება არმია, პოლიცია და სასამართლო. არმია საგარეო საფრთხეებისგან თავის დასაცავად, პოლიციაში დაუსაფრთხოებისთვის და სასამართლო დავების გასარჩევად. This Congress considers this a part of government. Yeah. Can we have a private Congress? Private Congress? Can we have a private? Well, no. According to the minarchists, we have to have a government. მინარქიის დროს მინიმალური დაბეგრვა იქნება, რომ დაფინანსდეს არმია, პოლიცია, სასამართლო. We need some taxes. We need them. Yes. The only one that has no taxes the ზენაის სასამართლო, კონგრესი და პრეზიდენტი. ამაზე დაბლად დგას ამერიკის კონსტიტუცია. რონ პოლის ლიბერტარიანული ხედვა. მაგრამ კონსტიტუცია უშვებს სახელმწიფოს საკუთრებაში გზებს და სახელმწიფოს საფოსტო მომსახურებას, რასაც ჩვენ არ ვეთანხმებით. Whatever the U.S. Constitution says, it's fine. But the U.S. Constitution allows government roads and post offices. So that would be bad. And then the fourth level down would be classical liberals like Milton Friedman and Friedrich Hayek. მესამე დონე არის კლასიკური ლიბერტარიანიზმი, მილტონ ფრიდმანი, ფრიდრიხ ჰაიეკი, რომლებიც სახელმწიფოს უტოვებენ არმიას, სასამართლოს და პოლიციას, აგრეთვე გზებს, ბიბლიოთეკებს და ძალიან მცირე დოზით სოციალურ დახმარებებს. ერთხელ მილტონ ფრიდმანს ვკითხე, რამდენი
იდეალური გადასახადის განაკვეთი. მან მიპასუხა მშპ-ს 10%. ამ სხვადასხვა ლიბერტარიანული მიმდინარეობებიდან თითოს ყავს საშუალოდ 30-32%-ზე მეტი მიმდევარი და ჩვენ ანარქო-კაპიტალისტები ვართ დანარჩენ 4%-ში. ასეთ უმცირესობაში ვართ, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, რომ სწორი ვართ, რომ მთავრობა არის ბოროტი ორგანიზაცია და ის არ უნდა არსებობდეს. That's right, like libraries and parks and roads and police can be done privately. But if we go, let's rewind. ცოტა უკანდო წავიდეთ წინა საუკუნეებში, როცა მეფეები ყავდა. მეფე ფლობდა ყველაფერს და ეგ სისტემა შეიძლება განვიხილოთ როგორც მთავრობა. მონარქიაზე როგორი ხედვა აქვს ლიბერტარიანიზმს? Because at that time the king, nobles used to own the place, and peasants used to live within, or slaves or peasants, whatever. It was different class. So at that time, everything was also like private. Now, how does libertarians look at that kind of regime? Because it's already private. Well, I don't think anything was private. მეფობის დროს ხალხის საკუთრებაში არაფერი არ იყო. მეფის საკუთრება იყო ყველაფერი. რაღაც ვეზირების, თავადების, მაგრამ თუ არ მოეწონებოდა ვეზირი, მოკლავდა და სულ ეს იყო. არ მგონია, რომ ეს იყოს კერძო საკუთრებაზე აწყობილი სისტემა, როცა ყველაფერი ერთი მეფის ხელშია. ჩემს მეგობარ ლიბერტარიანელ ჰანს ჰოპეს აქვს შესანიშნავი წიგნი დემოკრატია, ღმერთი რომელმაც არ გაამართლა. ის ამ წიგნში ამბობს, რომ მონარქია ჯობია დემოკრატიას, რადგან მეფე საკუთარ ქონებაზე უფრო ზრუნავს, ვიდრე 8 წლით არჩეული პრეზიდენტი. რადგან მან ეს ქონება თავის შვილს უნდა გადასცეს. თუ მეფე თავის ქვეყანას, ანუ თავის ქონებას არ მართავს სწორად, ის დაანგრევს ეკონომიკას და ის ანგრევს თავისი შვილის ქონებას. ზოგადად ჰანსი ანარქისტია, მაგრამ არჩევანი რომ კონდეს ორ ცუდს შორის, ის ამბობს, რომ დემოკრატიას მონარქია ჯობია. His time horizon is very limited, it's 8 years. Whereas the king has got a long time horizon. So if he ruins the country, he'll ruin it for his son, the prince. So Hans is making the point that Hans is an anarchist. He's against monarchism and democracy. But he said if he had to choose between the two, He would go monarchism monarchy. is better. Right. So on his point of view, or the point of view of the anarchist, we're going გამოდის, back. რომ მონარქიიდან დემოკრატიაზე გადასვლა უკან გადადგმული ნაბიჯი იყო. There's a huge confused amount of the people that don't understand what they own, how they're gonna own, and at the time everything was settled. This guy owns, those guys owns, and it was going down just steps. Yeah, no, I think you're making a good Hans შენ იგივე და კარგი არგუმენტი მოგყავს, რაც ჰანს ჰოპეს, რომ მონარქია უკეთესია ვიდრე დემოკრატია. Hans in general. მე მისი ფანი ვარ, კონკრეტულად ამ წიგნის და შენი მოსაზრებაც სამხრივ საინტერესოა. Democracy might be the worst system, and monarchism might be a better system. Okay. Well, in მე the way უფრო იმიტომ ვახსენე მონარქია, რომ მას ვლინკავ მერიტოკრატიასთან. იმიტომ რომ შენ ვერ გახდები მეფე თუ არ დაიმსახურებ მეფობას. earn it. You cannot be. You have to earn it. You have to prove it. Otherwise, they're gonna replace you. საინტერესოა, მასე არასდროს მიფიქრია მონარქიის მერიტოკრატიასთან კორელაციაზე და შენი ხედვაც საინტერესოა. What is your opinion? ასეთ შეკითხვა მინდა დაგისვათ. რას ფიქრობთ, რატომ ვერ აღწევენ წარმატებას ლიბერტარიანელები მთელ მსოფლიოში? We are doing wrong. მე როცა ხალხს ვისაუბრები, ლოგიკურად ყველა მომყვება საუბარში და ძნელია საღი აზრის დონეზე კამათში ჩემი ლიბერტარიანული მიდგომის გამტყუნება. მაშინ რას ვაკეთებთ არასწორად? რატომ ვერ ვიგებთ არჩევნებს? Something like this, right? If it moves private, Yeah, if it doesn't move private. Right. Okay, so when I'm talking to people like this, and okay, it's logic, common sense, everything,
and it's hard to like give some arguments because your arguments are so strong and it's on a paper and it's clear. So what is a really like what we are doing wrong? You know, I've written 33 books. მე ვარ ბევრი წიგნის და 700 სამეცნიერო ნაშრომის და 5000-მდე სტატიის ავტორი. და ყველაზე დიდად ვამაყობ ერთი ნაშრომით, რომელიც ზუსტად ამ შენ შეკითხვას სცემს პასუხს. ჩემი მოკლე პასუხია ბიოლოგია. არ მგონია რომ რამეს არასწორად ვაკეთებდეთ. მიზეზი ჩვენი 1-2% რეიტინგისა მიუხედავად იმისა რომ ყავს რონ პოლი, ჰაიეკი, აინ რენდი, მიზეს და სხვები არის ბიოლოგია. Myself in category, but people like me too. მეც მათ შორის. For many years, why don't we succeed? უფრო კონკრეტულად I think it's due to სოციობიოლოგია. მეცნიერება, რომელიც სწავლობს რატომ ვიქცევით ისე როგორც ვიქცევით. sociobiology is a theory as to why we behave the way we behave now. And it says we behave the way we behave now. სოციობიოლოგია ამბობს, რომ ჩვენ ასე ვიქცევით, როგორც ვიქცევით, იმიტომ რომ მილიონ წლების წინ, როცა ქვის ხანაში ვიყავით, რისი გამოვლა დაგჭირდა, რომ გვეცხოვრა და ბავშვები გაგვეჩინა. ორი გზა არის ხალხი ერთმანეთს დაეხმაროს გადარჩენაში. ერთი, პირველი, სიკეთის კეთება ჩვენს გენებში არის. რესტორანში რომ ვნახოთ ვიღაცა უცხო იღრჩობა, ჩვენ გავიქცევით და მას დავეხმარებით გადარჩენაში, იმიტომ რომ მილიონ წლების წინ ჩვენ ცხოვრობდით 20-30 კაციან ჯგუფებად, სადაც ძირითადად ნათესავები ვიყავით და ნანადირებს ვიყოფთით თანაბრად. შენ თუ არ გინდოდა სხვასთან გაყოფა, შენ ვერ იქნებოდი ჯგუფის წევრი და თუ ჯგუფის წევრი არ იყავი, შენ არ ტოვებდი შთამომავლობას. აქედან მოგყვება ჩვენ სიკეთის კეთება გენებში. a deer or a buffalo, everybody shared. If you didn't want to share, you weren't part of the group. And if you weren't part of the group, you didn't leave children. So we have in our makeup benevolence. The other way of მეორე გზა ერთმანეთთან ურთიერთობის არის did we have markets ბაზარი და ერთმანეთთან ვაჭრობა. ქონდა ვაჭრობა მილიონი წლის წინ? რა თქმა უნდა, არა. ამიტომ ჩვენ გენებში იმდენად არ გვაქვს ვაჭრობის კულტურა. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ქვის ხანაში სოციალიზმი იყო? არა, უფრო ადრე ქვის ხანამდე ნებაყოფლობით სოციალიზმი იყო. სოციალიზმი არა. მოდი დავივიწყოთ სოციალიზმი. ჩვენ უბრალოდ ვიყავით ერთმანეთისადმი კეთილგანწყობილები. ჯგუფში იყო 20-30 ნათესავი. იქ არ იყო არანაირი სავაჭრო ურთიერთობები. ეს იყო მილიონ წლების უკან. 10,000 წლის წინანდელი გათხრები კი გვიჩვენებს, რომ ერთ სოფელში იპოვეს 5,000 თიხის თასი. და 5 მილის დაშორებით იპოვეს 5,000 ისარი. რაც იმის დასტურია, რომ ამ დროს უკვე ისინი ერთმანეთში ვაჭრობდნენ. თუმცა ეს იყო სულ რაღაც 10,000 წლის წინ. დასკვნა ისაა, რომ კაცობრიობას ჯერ კიდევ სუსტი გენეტიკა გვაქვს ვაჭრობის მიმართ. ახალგაზრდები ვართ ჯერ და კიდევ 100,000-ან მილიონ წლები შეიძლება დაგჭირდეს, სანამ ლიბერტარიანიზმი გაიმარჯვებს ჩვენში. ჩვენ ყველაფერს სწორად ვაკეთებთ. უბრალოდ ბიოლოგია თავისას შვება. ლიბერტარიანიზმი არის ერთადერთი ჭეშმარიტი სისტემა, მაგრამ უმრავლესობა მას უარყოფს. სიზიფეს ლოდი რა არის, იცით? We have 4 members in Georgia is ahead of like 50,000. ჩვენ 4 წევრი ყავს პარლამენტში ლიბერტარიანული პარტიიდან. In Congress. ძალიან კარგი. Right.
Yes, And yet, so- libertarianism is the only true just system. ლიბერტარიანიზმი არის ერთადერთი ჭეშმარიტი სისტემა, მაგრამ უმრავლესობა მას We're not უარყოფს. doing anything wrong. It's that, you know what the rock of სიზიფე Sisyphus ბერძნული is? მითოლოგიიდან, რომელსაც ქვის ლოდი აქონდა მთაზე და იქიდან უგორდებოდა ისევ. ის მთა არის ბიოლოგია, ჩვენ ვებრძით ბიოლოგიას და ვერ გავიმარჯვებთ, სანამ ჩვენი გენეტიკა არ შეიცვლება. So conclusion of this can be გამოდის, რომ თქვენი თეორიიდან შეგვიძლია დავასკვნათ, რომ ლიბერტარიანელები უფრო ჭკვიანები არიან, რადგან 100,000 წლით წინა ვართ. theory. Look, you were saying რა ვიცი, აინშტაინი ხო ჭკვიანი იყო, მაგრამ სოციალისტი იყო. ზოგადად ინტელექტუალები უარესები არიან, ვიდრე უბრალო ხალხი. უილიამ ბაკლის აქვს ესეთი ფრაზა: physicist, so I don't know that he is. მე მირჩევნია მართავდეს პირველი 2000 კაცი ტელეფონის ნომრების წიგნიდან, ვიდრე ჰარვარდის უნივერსიტეტის პროფესორები. Economists. Intellectuals are even worse than the average person. I think Buckley once said he'd rather be run by the first 2,000 people in the Boston telephone book than by the professori of Harvard. The professori of Harvard, the intellectuals. საშუალო სტატისტიკური უნივერსიტეტის პროფესორი 95% დემოკრატებს აძლევს ხმას და 4% რესპუბლიკელებს. ამიტომაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, პასუხი შენს ძალიან მნიშვნელოვან შეკითხვაზე არის ბიოლოგია. ბევრი ჩვენგანი მთელ ცხოვრებას წირავს ლიბერტარიანიზმის გავრცელებას, მაგრამ სამწუხაროდ შედეგი წირია. Biology, and it's not because we're not doing a good job. There are many of us that devote their whole lives to doing this, and there are some very brilliant people. That's your answer, but გასაგებია თქვენი ვერსია, მაგრამ how do you ჰაიეკი, მიზესი და მასეთ დიდი ლიბერტარიანელები როგორ ხსნიდნენ წარუმატებლობის მიზეზს? რამე თუ ხსმენიათ მათ ახსნაზე? Too many people wrote about that. I think if you Google არა, არ it, მსმენია, there will თუნდაც be რომ დაგუგლოთ, სავარაუდოდ ჩემი ბიოლოგიის თეორიის ნაშრომი შეგხვდებათ. give credit out, but I think But you თქვენი პასუხი არც ისე ოპტიმისტურია. რა თქმა უნდა, არა. optimistic. later არგენტინაში შეიძლება გაიმარჯვოს ლიბერტარიანულმა კანდიდატმა. კი, ძალიან კარგი კანდიდატები ყავთ არგენტინაში, საუკეთესო კანდიდატი ყავთ, საუკეთესო. Exception that proves the law. მან შეიძლება თქვენი ბიოლოგიის თეორია ეჭქვეშ დააყენოს. Let's suppose Argentina. ხდება ხოლმე გამონაკლისები და გამონაკლისი ადასტურებს წესს. როცა მე დავწერე ეს წიგნი, ჰონკონგი და სინგაპური იყო ყველაზე თავისუფალი ქვეყანა. შვეიცარია მათ გვერდითაა თავისუფლების ხარისხით. მე ძალიან მომწონს არგენტინაში კანდიდატი, მაგრამ მას ჯერ არ მოუგია არჩევნები და რომც მოიგოს, საკითხავია რამდენ ხანს დარჩება, სანამ გადაირჩევენ. My theory is still true. ისე კი არის He ქარიზმატული. hasn't won yet. And secondly, if he wins, how long will he stay in office for? I don't know. He is charismatic. Well, ჩვენ ვაპირებთ იგივეს მიღწევას საქართველოში პრივატიზაციის გზით. we want to give away all the land Georgia has. ძალიან კარგი. ყველა მიწა სახელმწიფოს ხელში რაცა The government land ხალხს უნდა გადაეცეს. to people. So they can ეს ხელს შეუწყობს თვითმმართველობასაც, იმიტომ რომ გაჩნდება ბევრი ახალი მესაკუთრე და დაინტერესებული პირი. or give away to the people. It's very hard to, get their attention. So we got in Georgia certain things that they can, pay attention. Let's see. გისურვებ წარმატებებს საქართველოს გალიბერტალიანელებაში. ვიღაცა შეიძლება გაუჩნდეს შეკითხვა, თუ მე ასე პესიმისტურად ვარ განწყობილი, მაშინ რა შვები მე საერთოდ, რა აზრი აქვს ამ ყველაფერს? პასუხი მარტივია. რა შეიძლება იყოს იმაზე დიდი სიამოვნება, ვიდრე თავისუფლების პოპულარიზაცია? Even if we don't win. კი, მე ჰობიც მაქვს რაღაცეები, მიყვარს ჭადრაკი, მარათონში სირბილი და სხვა, მაგრამ თავისუფლების პოპულარიზაცია ჩემთვის ყველაზე დიდი სიამოვნებაა. I have hobbies that I enjoy, but promoting liberty, it's the most fantastical thing out there. ask
a good question. I've heard a lot ესეთი რაღაც უნდა გკითხოთ. ბევრჯერ ახსენეთ სოციალისტობიდან ლიბერტარიანენად გახდომის შემთხვევა. პირიქით ისტორიები თუ გსმენიათ. never heard კონკრეტული ვინმე ლიბერტალიანელი, ვინც სოციალისტი გახდა. have libertarians converted to socialists. You know anyone like that? I don't know of anyone. I know of people who've been არა, არ მსმენია ეგეთები, თუმცა ბევრი ვინც გადაიღალა, იმიტომ რომ მათ გამარჯვების იმედი დაკარგეს. წლები იბრძოლეს და პროგრესს რომ არ ხედავენ, for 30 years and they don't see ოდესმე გამარჯვების იმედი ეკარგებათ. Doing this because they want to win. It's like a sport. ეს ვიღაცებისთვის უფრო სპორტული ინტერესია და არა რწმენის საკითხი. Tell them in 100,000 years. გააჩნია თუ ეუბნები რომ 100,000 წლის მერე მოიგებ, მაშინ სხვა. like it. I'm a pessimist here. There are people that ო რავი, შეიძლება მე ვარ ზედმეტად პესიმისტი. არის ხალხი, ვინც გადაიწვა, ვინც დაიღალა, თუმცა მეგეთ შემთხვევა არ გამიგია, რომ ვინმე აქტიურ სოციალისტად გადაიქცა. ეს კაია. თავარია არავინ გვაკლდება და არ ემატება მოწინააღმდეგების ბანაკს. მართლა არ გამიგია, რა ვიცი, შეიძლება აყოს ასეთი შემთხვევებიც. to our enemies, our intellectual enemies. I don't know of any. There might be some. I don't know. I've heard. I mean, მე მსმენია ვიღაცებმა დაკარგეს რწმენა ლიბერტარიანიზმის, იმიტომ რომ აინახეს მსხვილი კაპიტალისტების და მთავრობის ზედმეტი და დანარჩენი საზოგადოებისთვის მავნე თანამშრომლობის მაგალითები. that are growing the government. They go like together. I don't know of anyone like that. არ ვიცი ეგეთები, თუმცა ვიცი ეგრეთ წოდებული bleeding heart ლიბერტარიანელები. ისინი ამბობენ, რომ ლიბერტარიანელები არიან, თუმცა ისინი უმატებენ რაღაცებს. მაგალითისთვის, მე მომწონს ჭადრაკი. წარმოიდგინეთ, მე რომ თქვა, რომ ყველა ლიბერტარიანელს უნდა მოსწონდეს ჭადრაკი. შენ ხომ მეტყვი, რა შუაშია ჭადრაკი ლიბერტარიანიზმთან? ესენი ამბობენ, რომ თუ შენ არ გიყვარს ჰომოსექსუალები, შენ ვერ იქნები ლიბერტარიანელი. რავი, მე არ მეზიზღებიან ჰომოსექსუალები, მაგრამ არც მიყვარს და არც ვარ. მე მყავს მეუღლე, რომელსაც მალე გაგაცნობთ. მაგრამ მე არ მგონია, რომ ჰომოსექსუალიზმს რამე კავშირი აქვს ლიბერტარიანიზმთან. არც შერეული რასების ქორწინებას აქვს საერთო რამე ჩვენთან. შენ ვინც გინდა ის მოიყვანე ცოა და ან მას გაყევ, მაგრამ ეს bleeding heart ლიბერტარიანელები ამბობენ, რომ ითვლებოდნენ ნამდვილ ლიბერტარიანელად, შენ უნდა მიიღო ეს მახინჯი ვოუქი შეხედულებები. რავი, ასეთ ხალხზე რა ვთქვა, დატოვეს ლიბერტარიანიზმი? არა, ისინი ძალიან კარგი ლიბერტარიანელები არიან, როცა მათ ფოკუსი აქვთ ლიბერტარიანიზმზე. მეორეს მხრივ მე მათ ვეძახი მემარცხენე სქელ ლიბერტარიანელებს. მე ვარ თხელი ლიბერტარიანელი. თხელი იმიტომ, რომ ჩემი ფილოსოფიური კრიტერიუმები ძალიან მკაფიოა. არაძალადობის პრინციპი, საკუთრების უფლება და მორჩა, სხვა ყველაფერი უმნიშვნელოა. ჰანსტოპი, მაგალითად, მეორე უკიდურესობაა. მე მას ვეძახი მემარჯვენე სქელ ლიბერტარიანელს, იმიტომ რომ ის თვლის, რომ დემოკრატები, ჰომოსექსუალები უნდა გამოირიცხონ საზოგადოებიდან, რასაც მე სასტიკად არ ვეთანხმები. მოკლედ, მე სქელი ლიბერტარიანიზმის წინააღმდეგი ვარ და როცა მეკითხებიან, თუ ვინმემ დატოვა ლიბერტარიანიზმი, კი, პასუხი არის დატოვე თუ გახდა სქელი ლიბერტარიანიზმის მიმდევარი ამ უაზრო დანამატების აღიარებით. Engaged in socialism, I don't know of anyone. There might be, I mean, there are many libertarians, I don't know of any. But there are people that have left libertarianism in the sense that they're adopting thick libertarianism, which I regard as almost an undermining of libertarianism, mixing it with irrelevancies. That's it. We have რა განსხვავება სოციალ-ლიბერალებსა და ჩვენს შორის? რით განსხვავდებიან ისინი სოციალისტებისგან? Can you give me an example? შეგიძლია მაგალითი მითხრა?
like აი the დემოკრატები Democratic Party in the ვთქვათ. US? Yes, What about it? it's a social liberals. ისინიც მემარცხენეები არიან. მე საერთოდ ამ საერთოდ ამ მემარცხენე მემარჯვენეობის თვალით არ ვზომავ. მე მაგალითად ლიბერტარიანელი ვარ. ანუ არც კონსერვატიული ვარ, არც მემარცხენე ლიბერალი სოციალისტი. ეკონომიკურ საკითხებში ჩვენ უფრო კონსერვატორებისკენ ვიხრებით, მაგრამ პიროვნული თავისუფლების საკითხებში, როგორიცაა ნარკოტიკების მოხმარება, პორნოგრაფია ან პროსტიტუცია, კონსერვატორები ძალიან ცუდები არიან და ლიბერალებს არაუშავთ. ანუ თქვენ უფრო ცენტრისტები ხართ? არა, არც ცენტრისტები. ჩვენ არც მემარცხენეები ვართ, არც მემარჯვენეები. ჩვენ ვართ უნიკალურები. Sui generis. მე უფრო სამკუთხედს ვხედავ, მარცხნივ დემოკრატები, მარჯვნივ რესპუბლიკელები და სამკუთხედის თავში ჩვენ. ის არ უყურებს ამას როგორც მემარცხენე მემარჯვენეობას. არა, რა თქმა უნდა, ჰიტლერი მემარჯვენე იყო და სტალინი მემარცხენე. თუმცა ისინი ორივე ერთნაირები იყვნენ ბევრ რამეში. დედა ტერეზა მემარცხენე იყო, როგორც სტალინი და რანპოლი მემარჯვენეა, როგორც ჰიტლერი. ეს ხო გიჟურად ჟღერს. ამიტომაც ცოტა რთულია ზუსტად გასცე პასუხი, ვინ დატოვა ლიბერტარიანიზმი და ვინ არა. I just don't know of any libertarians who have left. But the further out on the spectrum, the socialists would be further out, and the Democrats would not be as rabid socialists. But they still left. They're still on the left side of the left-right political spectrum. Yeah. In this book, I didn't know. Maybe I missed. ამ წიგნში, რავი, შეიძლება მე გამომრჩა. Anything related to აფერი მახსოვს იარაღის ტარების უფლებებზე. There are 3 books. მართლა არ მახსოვს, 3 წიგნი მაქვს სერიებიდან დაწერილი. ეს დიდი თემაა საქართველოში. გირჩი მხარს უჭერს იარაღის ლეგალიზაციას. საკუთრებით მის ფონზე, როცა რაც რუსეთმა გააკეთა საქართველოში. ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც ვერ დაიპყრო ჰიტლერმა შვეიცარია, იყო ის, რომ მათ ყველას იარაღი ჰქონდათ და კარგი მოთხილამურები იყვნენ. მან შესვლა ძალიან ძვირი უჯდებოდათ, იცოდნენ. ამერიკაში ერთ-ერთი მოწინავე ამ საკითხში არის ჯონ ლოტი. მე მას ბევრ კვლევაში ვეთანხმები და ზოგადად ლიბერტარიანული ახსნა ასეთია. იარაღის ფლობა თუ ვიღაცის უფლების დარღვევა, მაშინ გამოდის იგივეინარად დარღვევა ხელის ქონა, რადგან შეგიძლია მუშტი ჩაარტყა ვინმეს. ან ქალებმა რო თქვან, ყველას ვისაც პენისი აქვს, სექსუალური მოძალადეა. მოსისულელია. მათი არგუმენტი ის არის, რომ ჩვენ შემთხვევაში ქართველები დათვრებიან და ერთმანეთს დახოცავენ. შეგიძლიათ მიმართოთ ქართველებს, რას ეტყოდით ამაზე? უბრალო სიტყვებით, რომ მიმართოთ ქართველებს. რა ვიცი, რა უნდა უთხრას. სიგიჟეა იმის გაფიქრებაც კი, რომ თქვა ხალხი შეიძლება დათვრეს და დახოცოს ერთმანეთი. რავი, გამორიცხული არაა, მაგრამ მაგ ლოგიკით დანებიც არ უნდა გქონდეთ, ხელიც არ უნდა გქონდეთ. მე ყავისფერი ქამრის ფლობელი კარატისტი ვარ. ანუ ფეხი არ უნდა მქონდეს? იჟი უნდა იყოს დაშვებები სერიოზულად განიხილო. But the reductio ad absurdum is then let's get rid of fists and feet and elbows. You can hurt someone with an elbow. It's just ludicrous. Okay. How is აქ როგორი წესებია კანადაში? There's no guns. არა, კანადაში აკრძალულია. მხოლოდ პოლიციელს აქვს იარაღის ტარების Or უფლება. if you're a policeman, you can have a gun. The civilian, like, no. Very difficult. ძალიან ძნელი. Thank you for your time. მადლობა, რომ დრო It was a journey დაგვეთმეთ. for us. My pleasure. We will make მადლობა და ჩვენ გვინდა გადმოგცეთ თქვენი წიგნი. we will have to. I hope you're gonna learn Georgian. We won't. ჩვენ გვინდა ხელი მოგვიწეროთ წიგნებზე და ჩვენც მოგიწერთ ხელს ქართულ წიგნზე. And we will sign that book too. Okay, good. From Girçi. Say from Girçi. Who do I make it out to? We'll give you some names. Yeah, definitely.
I'm gonna write down. ეს წიგნები თქვენი ავტოგრაფით ჩვენი გირჩელი მეგობრებისთვის საჩუქრად გვინდა წავიღოთ. Translated. How would you do it usually? Here, I don't know. I'll show you what I usually do. How is that? That's the libertarian alphabet. What does it say? Signature. For liberty, For liberty. my name, and Yes. Vancouver, British Columbia. Nice.